გამარჯობა, ეს არის ქორსაუბრების პირველი ეპიზოდი, რომელსაც გავუძღვებით მე მარიამი და ტატო. და დღეს ორ მაგად გვიხარია, იმიტომ რომ ყავს განსაკუთრებული სტუმარი, არჩილ ვაშენიძე. გამარჯობა, არჩილ. რომელსაც ალბათ ყველა ვლინკავთ სპორტთანაც და ტექთანაც. როგორ ხარ, არჩილ? მადლობა, სპორტთან ხოლმე არის მე ვერ ვლინკავ ბოლომდე საკუთარ ტექთან ალბათ ბოლომდე 100%, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მოსვევით. ან ჩემი პირველი მოგონება არჩილზე არის ის, რომ სადღაც 8 წლის წინ ჩვენმა საერთო მეგობრებმა თქვა, რომ რაღაც არჩილიო გიჟივით წერს კოდსა და გიჟივით ვარჯიშობსა და ესე რომ არჩილი რომ ახსენდება პირველი ეგ მოგონება ახსენდება ესე რომ ნამდვილად კარგი დავიწყოთ კითხვებით და ალბათ ყველა უკვე გიცნობს ასე თუ ისე, მაგრამ მაინც მოგვიყევი რა არის შენი story ტექში, როგორ დაიწყე, რა მისით და ახლა სათხარ. თავიდან მოკლედ როგორც დაიწყოს ყველაფერი არ ვიცი იქნება ალბათ ყველაზე გულწრფელი პასუხი, იმიტომ რომ კომპიუტერში ვხედავდი ბავშვობაში, სკოლაში და მიხარობდა ხოლმე მახსოვს შემეძლო საათები გამეტარებინა ოთახში და ბიძაჩემის კომპიუტერთან რო ვიჯიქი, copy paste-ით ვიყავი ძირითადად დაკავებული და მე რადიო 105-ის ხუმრობებს მინდოდა რომ ბათუმიდან ვარ თბილისიდან ჩამეტანა, იმიტომ რომ თბილისში ჩემს ბიძაშვილს კომპიუტერზე ჰქონდა ეს რადიო 105-ის ხუმრობები, ეს ერთი რამდენი 3-4 მეგაბაიტი იყო და floppy diskებით და არქივებულით და დასპლითულით მივათრევდი ბათუმში რომ ვირაცების სტუდია ჩვენებინა მოკლედ ან ხოდა ეგ საიდან მოვიდა ეგ ნაწილი არ ვიცი ან მართლად უბრალოდ ხო კარგი იყო ძალიან მიხარია რომ იყო, მაგრამ ეგ რაღაც თავისით ზემის დლო მქონდა. მე თვითონ ჩავაბარე სამწუხარო უნივერსიტეტში, მე დავიწყე სამსახური, პირველი იყო პროგრამაში დავიწყე და მე გაგრძელდა რაღაცები. მან დროს უკვე მივხვდი სინამდვილეში რაც ნიშნავს ტექში ყოფნა, პროგრამისტი ვიყავი, hands-on და ეს ძალიან სხვადასხვადება იქამდე ცოტა უფრო ზოგადი კომპიუტერებისგან. მე მეგობრებთან ერთად გავაკეთებ ვანდიო ალბათ, მთავარ ჰაილაიტებს მივყვები და მე ვანდიო შევერთე ეტაპს და ახლა ვარ head of delivery იპამ ჯორჯიაში. ვანდიოს ისტორია ალბათ ძალიან ბევრმა ჩვენოსვენელმა უკვე იცის, ძალიან ნათელი წერტილი development-ში, რომელმაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დღევანდელი პროფესიონალები გამოწვნა თან იმ პერიოდში, როცა არ იყო არანაირი bootcamp-ები რაღაცა არქეტიკი და იქ მე მგონი ზოგადად ქართული development-ის განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი ერთეული იყო. რადგანაც ძალიან საძებარი იყო ეგეთი კომპანია, რომელშიც მართლა რაღაცა ტექი გამოვიდოდა და მან ხვდები რომ შენ ძალიან დიდი წვლილი გექნებოდა, დაწოლა მარტო შენ არ იყავი იქ, მაგრამ ძალიან დიდი წვლილი შენი იქნებოდა მაგაში. ეხლა მაინტერესებს როგორც head of delivery რა გავალია, რა არის შენი მისია, რა მასშტაბზე ოპერირებ, ასე რომ ვთქვათ, და რა არის, რაც შენთვის ყოველდღე, ბანალური კითხვა რო არის, ყოველდღე რა გახალისებს სამთავრობო რომ მიხვიდე, მაგის ალტერნატივა რომ რა განთებს, რომ ეგ გაკეთო. Okay, ვანდიოზე ძალიან დიდი მადლობა. ბევრი წელი გავიდა და ხშირად ის ვანდიოს ხალხი ვინც იქ მუშაობდა, ხანდახან რომ ვლაპარაკობთ ხოლმე, ანუ თითქმის ყოველთვის ისევ მეგობრობთ აქტიურად, მაგრამ რომ ვლაპარაკობთ ხოლმე, ისეთი რაღაცები გამიგიან ინფუტები ვანდიოზე, რომ ძალიან გულწრფელად მიხარია და ეგ მაჯერებს, რომ რაღაც განსაკუთრებული გავაკეთე მაშინ. მიუხედავად იმისა, რომ ხო მე ვიყავ ფაუნდერი და სუბიექტური ვარ ალბათ, მაგრამ თანდათან წლების განმავლობაში ეს სუბიექტურობა ცოტა ის დაემატა შეგრძნება, რომ შეიძლება ობიექტურად მართლა ძალიან კარგი რამე გავაკეთეთ და მადლობა დიდი. ახლა ამ საქართველოში head of delivery ნიშნავს ყველაზე კარგი განმარტება იქნება ალბათ. საქართველოდან რა პროექტებსაც ვაკეთებთ, საქართველოში მცხოვრები ხალხი, ყველა ამ პროექტის სწორად, კარგად, დროზე, ხარისხიანად ყველა ეს კაი სიტყვა გაკეთება, ამას ვაკონტროლებ ალბათ არ არის კაი სიტყვა, მაგრამ ეგ ყველაფერი მეხება. და ასევე მეხება თუ რა პრობლემები არის ამ პროექტებში, დახმარება და ამ პრობლემების გადაჭრა
და იდეაში ჩართული ვარ ძალიან ბევრ კარგ ადამიანთან ერთად, რომ საქართველოს როგორც ამ მთელი ამის უზარმაზარი ეკოსისტემის ნაწილი ძალიან ბევრ ქვეყანაში ვართ და მსოფლიოში ესე დიდი კლიენტები გვყავს და საქართველოს ნელა უფრო მეტად ცნობილი ხდება კლიენტებისთვისაც, სხვა ამის ლოკაციებისთვისაც, ამის ხალხისთვის და ხალხთან ერთად, სხვებთან ერთად ჩართული ვარ, რომ ეს ჩვენ უფრო პასუხის გებრძვიანი და დიდი პროექტები გავაკეთოთ და უფრო მეტად წარმოვაჩინოთ საქართველოს եպამის შიგნითაც და եպამის გარეთაც რაც მანთებს კაი კითხვა არის ზოგადად ფუნდამენტი მე მგონი რომ უყურებ ამ ყველაფერს რომ ზოგადად ამ ტექში ყოფნა მომწონს რა და ყოველდღიურად განსაკუთრებული რომ არაფერი არ ხდებოდეს ის რომ ამის ნაწილი ვარ ძალიან მიხარია რაც მანთებს არის მინდა რომ უფრო მეტად გამოჩნდეთ და უფრო კარგი რაღაცები გავაკეთოთ საქართველოსთან მე მჯერა 100%-ით, რომ ძალიან კარგი პოტენციალი გვაქვს ქართველებს და ქვეყანასაც რომ ტექში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გქონდეს მსოფლიოში, ჯერჯერობით მთლიანი პოტენციალის რეალიზაცია არ დამდგარა და ეს ყოველდღიური ქმედებებით, ჩემიც და მთელი საქართველოს ყოველდღიური ქმედებებით, მე მგონია რომ ამაზე თითო აგურსდებთ და რაღაც გლობალურად მინდა რომ ხო ბევრი წლის მერე, იმედია ძალიან ბევრი წელი არ იქნება, მაგრამ იქ მივიდეთ რომ არ ვიცი, ამერიკაში თუ რამე ახალი ბიზნესი არის და მისი CTO-ან რაც ქვია, განიხილავს რომ რომელი ქვეყნიდან უნდა ინჟინრები თქვას რომ საქართველოსთან ინჟინრები ყავდა ძალიან კარგად იმუშავეს, მინდა კიდევ საქართველოსთან ინჟინრები. და არცდებობს ეგ ზოგადად სიმართლეს ყვები, ანუ ფანტაზია არის, ასე რომ მეც მქონია ეგეთი შემთხვევა იმ კომპანიებში სადაც მიმუშავია რომ ანუ ჩემ CTO-ს უთქვამს რომ ვინმე ქართველ ინჟინერს ხომ არ გაუწევდი რეკომენდაციას იმიტომ რომ უკვე ძალიან კარგი ფიდბექი ქონდა არსებულ ქართულ ინჟინერებზე და ძალიან კარგ საქმეს აკეთებ იმისთვის რომ რაღაცა საქართველოს სახელი მსოფლიო ინჟინერიის რუკაზე დავიტანოთ როგორც რაღაცა solid ნაწილი ამ ყველაფრის და რეალურად ეკონომიკის განვითარებაც მაქედან წამოვა იმიტომ რომ რაღაც ტექით მგონია რომ აუთსორს ფინანსები შემოგვაქვს ქვეყანაში და რეალურად ძალიან წაადგება ეს ქვეყანას ერთი პატარა ხო ჩანართს გავაკეთე სამოტივაციო ჩანართს რომ როცა ყოველდღიურად ანუ ეს პოდკასტი ტექ და სპორტი არის და ამერიკული ხალხი გვისმენს რომელიც ტექსია ხო ყოველდღიურად შეიძლება ვერ გრძნობთ მაგას რომ თქვენი ყოველდღიური ქმედებები თუნდაც აი ისეთი წვრილმანი ქმედება როგორც არის შეხვედრაზე ძალიან მომზადებული მისვლა საკუთარი საქმის წოდნა სტატუს აპდეიტის გაზიარება და ყოველდღე ვაკეთებთ ამას სინამდვილეში ამის კარგად კეთება შეიძლება თქვენ ვერ გრძნობთ ამას ყოველდღიურად მაგრამ რაღაც საერთო ქვეყნის დონეზე რაღაც ძალიან მცირე კონტრიბუციას აკეთებს დადებითისკენ. თუ კარგად გავაკეთებ, თუ კარგად არ გავაკეთებ, თუ არ ყოფით კონტრიბუციას აკეთებს და მაინც რაც უნდა ცალ-ცალკე სამსახურებში მუშაობდეთ, რაღაც არსებობს ქვეყნის დონის საერთო საქმე, რასაც ერთად ვაკეთებ და არ ვიცი თუ ამაზე აღქამდე არ გიფიქრიათ, იფიქრეთ. რაც მიყვარს ეგეთ რაღაც ადამიანებს პატარა ეგეთ მენტალურ წარწერებს ან საფიქრალს რომ ტოვებენ რომ აი დღევანდელი დღის საფიქრალი შეიძლება ეგ იყოს. ძალიან მიხარია დღეს რომ შეგვეძლება ტექის გარდა სხვა რაღაცებზე ვისაუბროთ, აი ნელ-ნელა რომ გადავიდეთ შენს ასე ვთქვათ სხვა ასე მთავარ ცხოვრების ნაწილზე გატაცებებზე რაც უნდა დავკეთოთ რაც ენთუზიასტ ადგილობ თავს და ანუ დებ მაგაში ძალისხმევას რომ იქ გახდე უკეთესი და რაღაცა განვითარების ეტაპები გქონდეს და ასევე რაღაცნაირი გეგმა. აი რომ მოგვიყვე რა არის შენთვის ეგ ნაწილი ანუ სპორტის ნაწილს გულისხმობ რა თქმა უნდა და აი მე ალბათ იქნებოდა რომ როგორ გეხმარება ეგ ყოველდღიურობაში.
ხო, ბარიამმა რომ გამოსცდა სპორტი, ხო, მე საკუთარ თავს ძალიან არ მივიჩნევ სპორტს მენად, იმიტომ რომ მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მგონია რომ ამის ვაკლებ ამ ეტაპზე, ან საკმარისად არ ვარ ჩართული, ან ზედაპირულად ვარ, ეს მნიშვნელოვანია. სპორტსმენად, იმიტომ რომ მე მგონია რომ რაღაც დონის მერე გენეტიკური და სხვა ბევრი ფაქტორი არის იმაში, რამდენად შეიძლება სპორტსმენი იყო თუ არა. ხო, ეგ ცალკე მაგიტო არ მინდა საკუთარ თავს სპორტსმენი უწოდო, იმიტომ რომ კარგი მაგალითი ალბათ მაგით არ ვიქნები, მაგრამ ხო, ენერგიის ჩადებით კი, ძალიან მნიშვნელოვანია სპორტის შემცხოვრებაში. იდეაში სპორტი და მუსიკა არის დამატებით ხოლმე რაც ვაკეთებ. მუსიკა ამ ეტაპზე ცოტა უფრო უკან არის წამოწეული და სპორტში ცოტა უფრო მეტად ჩართული. იმას ვფიქრობ, ამაზე ჩვენს წინა საუბრები რაც გქონდა სანამ აქამდე ჩაწერამდე მოვიდოდით, რაღაცებზე ვფიქრობდი, რომ რა არის ის კავშირი ერთმანეთთან. ბევრი წყვილმანი კავშირი არის, ბევრი შეიძლება წყვილმანი ზოგისთვის, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე მგონია, რომ მოტივაცია, ენერგია, ის რომ შეიძლება ფოკუსირებულად რაღაცებზე იმუშაო და მიუძღვნოთ საკუთარი თავი რაღაცას, ეს ჰაერი და არ მოდის, ხო? არის ბევრი ფსიქოლოგიური მომენტი, როგორ გრძნობ თავს, მოგწონს თუ არა საკეთებს, მაგრამ ფიზიკური მომენტები, რამდენად ის ენერგია შენ სხეულში არის თუ არა, რაღაცას დიდი ხანი იმუშაო, მაგალითად, არ ვიცი, დილით რო დაიწყებ მუშაობას, შენი თვინი რო დაიწყებს მუშაობას, 2 საათში უკვე აღარაფრის გაკეთება არ შეგიძლია, 3 საათში თუ შეგიძლია 8 საათი მუშაო. შეგიძლია თუ არა ის მუდმივად აკეთო რამდენიმე წლის განმავლობაში. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ვხვდები, რომ ჩემთვის სპორტი არის ერთი ენერგიის ბალანსი და მგონია, რომ მე ძალიან მივეჩვიე, რომ ენერგიული ვარ, მაგრამ თანდათან ვხვდები, რომ ეს რაღაც გენეტიკური და ჰაერიდან დაცემული არ არის, ეს არის წლების ვარჯიშის, ან ფიზიკური აქტივობა ნებისმიერი არ აქვს მნიშვნელობა რა ვარჯიშს დაკავებული, ამის შედეგი, რომ სხეულს აქვს უნარი გამოიმუშაოს უფრო მეტი ენერგია და ეგ ძალიან გეხმარება მე ამ ენერგიას სად მიმართავ, გაქვს და მე სად მიმართავ ეგ მეორე საკითხია. მე მგონია ძირითადად ეს არის და ტექნიკა კონკრეტულად კიდე არის, რომ კარგად რომ ვიგრძნოთ თავი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბალანსი არის საჭირო, რომ მე თუ სამსახურში მთელი დღე ინტელექტუალურ საქმეს ვაკეთებ და ვფიქრობ ტვინით, მეორე ძალიან დიდი რეფრეში და დასვენება არის, როცა ხო, საღამოს თუ ხარ დაღლილი და სუნთქვას ვეპოულობ და ისე გადაღლილი ხარ, მაშინ შენი ტვინი გაცილებით უფრო თავისუფალია, ალბათ ისვენებს მაგ დროს და იმუშაობს შენი სხეულის სხვა სისტემა და ეგ ბალანსი მე გადავს იმის საშუალებას, რომ ხო, მეორე დღეს დასვენებული ტვინით იმუშავა. ასე რომ ეს გადართვა და საკუთარი თავის დაღლა ნებისმიერ სპორტში, მაგრამ ისეთი რომელიც meaningful არის და მნიშვნელოვანი არის და ანუ მართლა გხლის ფიზიკურად ძალიან კარგ ბალანსს აძლევს შენს დანარჩენ ცხოვრებას, სადაც ინტელექტუალურ სამუშაოა ძირითადად საჭირო. კი, და ანუ ხანდახან მაგ ყველაფრის პირიქით ინტერპრეტაცია არის ხოლმე ხალხის მიმართ, ვინც ანუ არ არის შეჩვეული ამ პროცესს, რომ მაგალითად საღამოს 8 საათია და ძალიან გადაღლილი ვარ და ანუ რატო უნდა დავიღალო კიდევ უფრო და მოდი სახლში წავალ და დავისვენებ. არა და აი საერთოდ პირიქით მოქმედებს, ძალიან გადაღლილი 10 საათზე თუნდაც რომ მივსულ ვარ დარბაზში, ანუ იქ იმდენ ენერგიას გამოვიმუშავებ, რომ მე ჩემთვის ფაქტიურად ახალი დღე იწყება, რომელიც შემიძლია რა ცხოვრებისთვის გამოვიყენო. და აი მეორე დღესაც და თუნდაც ამ სტრესის გაშვება გარეთ, ტვინის გათიშვა ცოტა ხნით დასვენება, აი იმდენი ბენეფიტები აქვს მაგ ყველაფერს, რომ ალბათ ყოველდღიურობა იმ გრაფიკით, რა გრაფიკითაც ეხლა ვარ წარმოუდგენელი იქნებოდა ჩემი სპორტის გარეშე. ხო, მაგ საკითხში ანუ სტრესი ძალიან მნიშვნელოვანია და იდეაში მე მჯერა, რომ ენერგიის ნაკლებობა ჩემზე გამომიწია ყოველ შემთხვევაში, ახლა ცოტა უფრო საფრთხილო იმაში და სამედიცინო ომებში ვდივართ და ამიტომ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ალბათ ეგ პირდაპირ ჩემთვის არის, მაგრამ ენერგია მაქვს თუ არა ხშირად დამოკიდებულია იმაზე, რამდენად დასტრესილი ვარ, ხშირად არის შეიძლება ძალიან დასტრესილი ვარ და ენერგია არ მაქვს და მე რაღაცა მოხდა, ვთქვათ, სტრესი მომიხსნა რაღაც კონკრეტული რაღაცის გამო და უცებ ენერგია გაჩნდა, ანუ მე უფრო ამას უყურებ, რომ ენერგია არის, ასე თუ ისე ყოველთვის და სტრესი თვითონ ზემოდან რესავს ამ ყველაფერს და რამდენის გამოყენება შეგიძლია ეს სტრესი თითქოს მაგას ბლოკავს. ის კი არა, რომ ენერგია არ არსებობს და ვერ გააკეთებდი ან დაღლილი ხარ მართლა, არამედ უბრალოდ მენტალურად არ ხარ მდგომარეობაში, რომ შენ ენერგიას მისვლა რაღაცები გააკეთო და მაგისთვის, ანუ ადრე ჩემ თანაშრომს მანდიოშივე წავეუბნებოდი ხოლმე, რომ
ხო, თუ თქვათ რაღაცას დასტრესილი ხარ და ისე შეძელი ცხოვრებაში ისე რომ ცოტა ხანი თავს მოუყარე წახვედი პირობითად სავარჯიშოდ, არ ვიცი, ამე 100 კილოიანი წონა რო გადევს ამ ზურგზე, მაშინ ამ 100 კილოიან წონაზე ფიქრობ და იმ სტრესის გამომწვევ საკითხზე ფიზიკურად ვერ ვფიქრობ, იმიტომ რომ ცოტა უფრო ის გაქვს და რაღაც მომენტში მე თანდათან ეს იქცევა, მედიტაციურ რაღაცამდე მივდივართ, რომ შენ ტვინს ცოტა ხანი აძლევს საშუალებას, რომ სხვა რამეზე გადაერთოს და ფრეში ვითარი. ან რესტარტი შეიძლება ის გარემოში უკეთესი იყოს და მე დაუბრუნდეს ამ სტრესის გამომწვევ მიზეზებს და შეიძლება უკეთესი გამოსავალი იყოს, იმიტომ რომ ყურადღება სხვაგან გადაიტანა. და თან ეს სხვაგან ყურადღება გადატანა ისეთია, რომ ისე კი არ ვარ რომ ვზივარ ახლა და ვცდილობ რომ ძალით გადავიტანო ყურადღება სხვა რამეზე და ამით ვაიძულოს ტვინი რომ არ იფიქროს სტრესის გამომწვევზე. არამედ ხო 100 კილო ან რავი 5 კილომეტრი მაქვს 10 წუთში სარბენგარს ბოდიში რიცხვებზე არ შემედავოთ. და მე ისეთ თუ არის ავტომატურად იქეთ მედის ფიქრიდან. კი, ანუ რეალურად მედიტაციას ეგ არის, რომ აი შავასანის დროს მაგალითად გეუბნებიან, რომ გონება გათიშე და მაგ დროს მოდის ბენეფიტური რაღაცა სისხლის მიმოქცევაც სხვანაირი ხდება და ორგანიზმს ძალიან ბევრი ბენეფიტი აქვს და ჩემთვის ეგ ყველაფერი არის მაგალითად high intensive workout-ი, crossfit-ი და მგონია, რომ აი ზუსტად იგივე შედეგს ვიღებ, რასაც მედიტაციით. შემიძლია, რომ რაღაც დრო ვარჯიშის მომენტში ტვინი სრულიად გავთიშო და არაფერზე არ ვფიქრე. ეს ანალოგია რაც მოიყვანე მანამდე ძალიან მომეწონა რომ ამ ენერგიისაცაც ზემოდან სტრესი ასე ვთქვათ სტრესავს რა ძალიან მარტივი წარმოსადგენელი არის და თუ აქამდე მაგსაკითხს არ დაფიქრებდა ანუ უცებ თვალწინ დაგიდგება და რეალისტურად მართლა ეგა და როგორც კი შენ თავს საშუალებას მისცემ ოდნავ რაღაცა სხვა აკეთო აი სპორტით დაკავდე აი მაშინვე რაღაცა რვადრო შაისუფროს და თავისუფალ და მე გონებაზეც სწორი რეფერენსი იყო რომ სულო დაკავებული ხარ უბრალოდ არაფრის მე ძალიან სულად მოქმედებს თლიან ორგანიზმად დაღლილად გზნობ თავს თუმცა კუნთები არ გადაგვი და როგორც კი გათიშავ მაგაზე ფიქრს და სადღაც შენთვის აი მედიტაციურ მდგომარეობაში ვარდები სადაც რაღაც აკეთებ ძალიან ჩვენი გონება რაღაც თითქოს ისევ სამედიცინო არაფერი ამას არ ვიყავ ბექგრაუნდში ძალიან კრეატიულად მუშაობს და რაც მანამდე გაწუხებდა უცებ შეიძლება ამოტივტივდეს კრეატიული სოლუშენი ან აქ აი ეს უნდა გამეკეთებინა ან შეიძლება ანუ რაღაცა ავტომატურად რაღაცებს დაამუშავ ანუ გონებას უნდა მიცოთ ცოტა თავისუფლება რომ მოდუნდეს რომ თვითონაც რაღაცები აკეთოს რა. იმგონია რომ ცოტა ნისლისავით არის ეს სტრესი და გიბინდავს გონებას და მე რაღაც იმას შევატარებ რომ როიფანტება და უკვე clarity მოდის. ეგ მაგ პროცესს გავს. ხო მე ძალიან მარიამ ახსენა ის რომ სამგზავრო ვარ წავიდე. ჩემი დღის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მომენტი არის ვარჯიში. ყვება არა. ვარჯიში, ანუ რა უნდა იყოს, მიდიხარ რაღაცას ვარჯიშობ, რომელიც რაც არ უნდა იყოს, იცი რომ გამოგდის და ცოტას კი წვალობ, მაგრამ ეგეც რაღაც კატასტროფულად განსხვავებული არის, ის არ ვაკეთებ, ხო, ანუ დღეს თუ რაღაც 2 კილომეტრი ირბინე, ხვალ 16-ს არ დავდიხარ, ცდილობ 2-2.5, ანუ ისეთია, კონტროლს ექვემდებარება, progressive overload სვასიტებით. და ხო, რა ვიცი, ჩემი დღის ყველაზე ნაკლებად ისეთ მარტივი ვადგასაკეთებელი არის რა ვარჯიში ხომ მიხვალ გიხარია ცხეული იცვლება ტვინი გამომუშავდება რაღაცები შენ სულს რომელიც კარგად გაგზავნებს თავს და მოდიხარ მე უკან და ხო უბრალოდ მაგან მისვლა არის საჭირო უნებრივია ესე თავზე არ დაგეცემა მაგრამ ხო მე აი მთავარი ეგ არის ჩემი აზრით რომ გიხარია მე მაგალითად ისევე მიხარია როგორც რაღაც მეგობრებთან ერთად ბარში გასვლა და იქ საუბარი და ასე შემდეგ ჩემთვის ეგეთი აქტივობა არის ახალისო აქტივობა. მაგრამ ანუ შენახსენე რომ აქამდე მისვლა არის საჭირო. და როგორ ფიქრობ, ჩვენ ხო რაღაცა უკვე რუტინის ნაწილია ეს ყველაფერი და დიდად არ ვფიქრობ წავიდეთ თუ არ წავიდეთ, მაგრამ აი ხალხი ვინც ეხლა იწყებს მაგათ რას ურჩევდი, როგორ უნდა ჩადგე ამ რუტინაში? პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ დაიწყება იქიდან, რომ მე და მარიამმა და ტატომ რო გითხარით, მაგიტო არა ალბათ პირველი არის ადამიანს დაფიქრდეს თვითონ რატო შეიძლება უნდოდეს ამის გაკეთება. ალბათ რაღაცა წესი. თუ ჯანმრთელობის კონკრეტული პრობლემა
ეგ ალბათ ისევ სამედიცინო თემაში მივდივართ და ჩვენ არ ვართ სამედიცინო ექსპერტები და მე ყოველთვის როცა რაღაცას ამაზე ვამბობ ხოლმე მინდა რომ ხაზი გაუსვარო ძირითადად ჩვენი მირჩევები ეხება ალბათ ესე ასეთ უზე ჯანმრთელ ადამიანებს რომელსაც არავე კონკრეტული პრობლემა არ აწუხებს ანუ წელის 15 მმ-იანი თიაქარი თუ გაქვს თვითონ უნდა იწყებს იმიტომ რომ ვიღაცა ამით რაღაც პოდკასტში That's not financial advice მოკლედ financial advice ხო რა რაღაცა მაგრამ ყველაზე მძიმე სიმართლე, რასაც ვიტყოდი, არის შემდეგი, რომ სინამდვილეში არჩევანი არავის არ აქვს, ყველანი ვბერდებით, აბსოლუტურად და მძიმე სიმართლე ის არის, რომ ამასთანავე უსვენ ინსტაგრამზე ერთ-ერთ რილს, რომელიც შეიძლება სისულელე არის მე ჩაგონებაში, რომ ვინც მოხუცთა თავშესაფარში ძირითადად იმისთვის იმიტომ ხვდებიან ხალხი, რომ ტუალეტიდან არ შეუძლიათ ადგომა საკუთარი ძალით. ანუ ერთის ქვათის გაკეთება არ შეუძლიათ. მესმის, რომ ალბათ ამ პოდკასტს უყურებთ, ეგ პრობლემა ამ წუთას არ გაქვთ. მაგრამ long term-ში სინამდვილეში გრძელვადიანად თუ ფიქრობ, არჩევანი ფიზიკური აქტივობით დავკავდე თუ არა, სინამდვილეში არ არის ნორმალური ხარისხის ცხოვრება თუ მინდა 50-60 წლის მერე თუ არ მინდა ძალიან ისეთ მდგომარეობაში ვიყო მობილობა არ მქონდეს გადაადგილება მიჭირდეს მაგისტრის სხვა გამოსავალი არ არის რავი მაგისტრის ინვესტიცია უნდა ჩადოთ და ეგ ინვესტიცია ეს არის ფინანსური advice ინვესტიციაზე რომ ხო თუ ფიზიკურად კარგად მინდა გრძელ წლებში მომავალ წლებში ვიგრძნო თავი სადღაც უნდა დავიწყო და ეს ალბათ ახლა არის რამე ფიზიკური აქტივობის დაწყება ისე რომ ხო, ცოტა ისეთი უხეში საზომია მაინც ალბათ, მაგრამ 60 წლისას ტუალეტიდან საკუთარი იმით შესაძლებლობით ადგომა დაждდომა უნდა შეგეძლოთ. იგივე ალბათ ახლობელ ადამიანებთან ერთად დროის გატარებაზე, ბავშვები, შვილებთან ერთად თამაში შეიძლება ძალიან ისეთი ბედნიერი შეგრძნება, მაგრამ თუ გადაადგილება არ შეგიძლია და ფიზიკური მობილობა არ გაქვს და 2 წუთში იღლები, დავით ძალიან გაჭირდება თუ ფიზიკურად თუ გიჭირს გადაადგილება და მესმის ხო 30 წლისას და შეიძლება ამასახში დაც შევარ ცოტა 22 მაგას ლაპარაკი, მაგრამ სიმართლე არის ეგრო, ხო დრო მოდის დრო გადის. ანუ არ არის უცნაური, იმიტომ რომ 30 წელი არის ის ზღვარი, რომლის იქითაც კუნთის მასის გამომუშავება ძალიან რთულდება და ყოველი შემდეგი წელი რაღაცა პროცენტულობას გაკლებს. ამიტომაც თადარიგი უნდა დავუჭიროთ და დროულად დავიწყოთ რაღაცაებზე ზრუნვა. უნდა შევეცდეთ. მეორე, მოსდავმატე ეს ცოტა უფრო მძიმე მაგალითი იყო, რომელიც ჩემთვის არის ყველაზე ბოლო, მაგრამ ანუ სხვა რაღაცები თუ არ მოქმედებს იდეაში, ამის გამო ალბათ იძულებული ხართ ყველა, რომ რაღაც ფიზიკური აქტივობა გქონდეს ცხოვრებაში. მეორე არის, რომ ხო, ადამიანებს ისე ზოგადად თუ ესაუბრებით, ყველას ალბათ უნდა ესეთი ბედნიერი ცხოვრება, კარგი ცხოვრება, რაღაც ამაზე ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომელიც ძალიან ბევრ სოციალურ, ეკონომიკურ, მატერიალურ, ამ ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს. ერთ-ერთი კომპონენტი ამ ბედნიერების შეგრძნებას არის შენი სხეულის მდგომარეობა, როგორ გამოიყურება, არა შიგნით როგორ გრძნობ თავს, ფიზიკური ვარჯიში წევამდე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ ამ ბედნიერების შეგრძნებების გამომუშავებაში ძალიან დიდ როლს თამაშობს რა და უბრალოდ იმისთვის, რომ ახლაც უკეთესად ვიგრძნო თავი ყოველდღიურად რაღაც კონდეს მექანიზმი, რომელიც აუცილებლად ქიმიურ დონეზე უკეთესად მაგრძნობინებს თავს, მაგისთვის აუცილებელია ვარჯიში და ალბათ მესამე ყველაზე ნაკლებ მნიშვნელოვანი ამ წუთას ჩემთვის, მაგრამ ზოგადად თუ საუბრობთ ისეთ საკითხებზე, როგორც არის რავი, თავდაჯერებულობა, რომ რაღაც კარგად გამოვიყურე, ძალიან სუბიექტურია, ამიტომ არ არის ეგეთი მნიშვნელოვანი, თავის თავად არ ნიშნავს, რომ ანუ ლამაზ ფიტნეს ფორმაში ყოფნა, რამე რაღაც უნიკალური რაღაცა არის, რომ კარგი ფიტნეს ფორმაში ხარ და ამიტომ უკეთეს ცხოვრება გაქვს, ანუ უფრო კარგი ადამიანი ხარ, არც გავს, მაგრამ თავის დამატებითი კარგი კომპონენტი, თავის კარგად შეგრძნებაში თუ მოგწონს შენი თავი, ძალიან დიდ როლს თამაშობს და მოგწონს შენი თავი, ასევე დიდი კითხვა არის და ბევრი სამედიცინო დონე არსებობს, მაგრამ ვარჯიში გეხმარება, რომ თუ რამე მაინც არ მოგწონს, რაღაც მიმართულება მისცე და რაღაც შეცვალო, ისე რომ ცოტა უფრო მეტად მოგეწონოს, ისე შენ თვითონ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის შენ თვითონ. ალბათ ამ რაღაც მიზეზების გამო აუცილებელია, რომ რაღაც ფიზიკური აქტივობა გქონდეს ცხოვრებაში. კონკრეტულად რა ნებისმიერს ვიტყოდი ამ ეტაპზე. ნამდვილად. ისე ცოტა ხნის წინ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ახსენე, ყვება. და მაგას როცა დაბერებას ვამბობთ, როგორ შეიძლება რომ ჯანმრთელად
უფრო მეტი წლები, ანუ სიბერე ყველას დაგვეწევა რაღაც მომენტში, მაგრამ ეს ჯანმრთელი წლები რომ გავახანგრძლივოთ, მარტო ვარჯიში ფორმულაში მარტო ვარჯიში არ ჭდება და ძალიან ბევრი სოციალები დანაწყვეტს უნახავთ, რომ რეალურად ვარჯიში დისციპლინის ძალიან მცირე ნაწილია და ყველაფერი იწყება სამზარეულოდან და კვება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ რას ვიღებ, ან შეუძლებელია სულ junk food-ზე იყო და ვარჯიშობდე და იქიდან მიიღო ჯანმრთელი output-ი, იმიტომ რომ უბრალოდ ერთმანეთთან ვერ ჯდება და ძალიან საინტერესოა, რადგან შენ თვითონ ახსენე კვება ეს სიტყვა რამოდენიმე წუთის წინ, შენი მოსაზრება, შენ თვითონ როგორ უდგები მენტალურად ამ საკითხს, ანუ როგორ ასხოვებ რა უნდა მიიღო, რა დროს რა გჭირდება და მერე უკვე ალბათ პასუხის ბოლოს საინტერესო იქნებოდა ამაზე ინფორმაციას სად პოულობ. ნუ ეს თემა შეგვიძლია განვარცხოთ პირველ რიგში, ანუ შენი დამოკიდებულება მაინტერესებს ამ მიმართულებით. საკითხი იმდენად რთულია და ხო ამაზე გავაგრძელოთ ალბათ მსჯელობა, მაგრამ შემოწყვეტინეთ ძალიან შორს წავალ, იმიტომ რომ შემიძლია იქ ამ ბოლო წლებში, ანუ ესეც ბოლო ერთი-ორი წელია ძალიან უფრო მეტად აქტიურად ვარ დაკავებული მაგ ყველაფრით და ანუ კვების საკითხები მაინტერესებს. პირველი არის ხო კვება არის საბაზისო ყველაფრის, როგორ გრძნով თავს მაგასში ძალიან დიდი გავლენა აქვს, როგორ გძინავს, როგორ გამოიყურები მაგასთანაც დიდია, რამე დაავადებების ამბავში ძალიან დიდი როლი აქვს საერთოდ კვებას, მაგრამ ანუ ხო, ყველა ამბობს, რომ ყველა მიქამდე მე მგონი რომ სპორტთან დაკავებული ვარ, მაინც იცი რომ კვებას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძირითადად მე მგონი აქ იმ დონეზე ვარ, რომ ყველა მიცი რომ კვებას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ რეალურად რას ნიშნავს რომ ეს კვებას მნიშვნელობა აქვს და ასევე ყურადღებას ვაქცევთ თუ არა ისე კვებას როგორც უნდა ვაქცევდეთ, არა მე ანუ ხო მარიამმა თქვა 8 წლის წინ არ მახსოვდა გიჟივით ვარჯიშობდი შეიძლება ანუ შეგრძნებს დონეზე კვება ნამდვილად არ მქონდა დაალაგებული მასე, იმიტომ რომ ყველაზე მარტივი მიზეზი არის ალბათ ის რომ კვება არ არის ეგეთი საინტერესო, კვება შენ შეუძლებს ფორმებს სინამდვილეში კვება ცვლის, მაგრამ აი ვარჯიში რომ მიდიხარ და რაღაცას გააკეთებ მეგობრებს გაუზიარებ. ეგ შენი არ არის. ხო, ეგ ის ხო, ანუ ხო ეგ შენი არ არის და ცოტა უფრო ბორინგ არის, იმიტომ რომ ალბათზე წასვლა მომზადება ფიქრი. არა, ანუ იდეაში რომ დაფიქრდე არის რომ ყველაზე არის რომ დღეს რაც მინდოდა ის ვერ შევჭამე იქნება ალბათ კვების ყველაზე ისეთი ბრუტალური ახსნა კვებას საყურადღებოსაც ანუ ისევ და ისევ ძალიან ბევრი დონე აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ უფრო შემზღუდავი უფრო მეტად არის ვიდრე ის რომ რაღაც საოცრებებს მივაღწიე კვებაში, თქოს ეგრე არ არის. დავიწყოთ იქიდან რას ნიშნავს junk food. ღმერთო, როგორ ვთქვა ისე რომ ვინმე რამის წარმომადგენელი არ გამბრაზდეს ეგ არის ყველას, მაგრამ ოკეი. ადამიანებმა ძალიან კარგად იციან თავიანთ მანქანაში რა ბენზინი უნდა ჩაასხან, როგორ იცი, რომ აი გეტყვის, რომ არ ვიცი, რომ პეტროლში დღეს მოიტანეს ახალი ბენზინი პრემიუმი, ამიტომ დღეს ეჯობია და ხვალ კიდე სხვაგანი არ ვიცი ცოკარში, იმიტომ რომ ხვალ ის აი და ყველაფერი იციან მანქანაზე. მაგრამ საკუთარ ორგანიზმში რას ჩადებ, თითქმის წარმოდგენა არ აქვს ხალხს. ანუ პირველი არის რომ იდეაში უნდა იცოდე, ხო და ეს სახაცილოა სინამდვილეში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ კვებაზე საუბარს დავიწყებდი, არა იმით რომ junk food-ი ამოიღე, ის სამხარი ამოიღე და ეგეთ რაღაცები, რომელიც საერთოდ არ არის ამ ყველას მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის რომ მოდი იმაზე ჩამოყალიბდეთ, რა სჭამ თუ იცი საერთოდ თუ გაქვს წარმოდგენა რა სჭამ. საერთოდ თუ რაც მოყვება იმას თუ ცოტა მაინც კონტროლი და ინფორმაცია გაგაჩნია თუ არა რა სჭამ იმაზე, ეგ იქნებოდა ყველაზე პირველი სანამ მიზნებთან შესაბამისობაზე დავიწყებდით. მეორე სამწუხარო სიმართლე არის, რომ რა სჭამში იგულისხმება, რომ რამდენ პროტეინ და ცილას, ნახშირ წყალს და ცხიმს იღებ და ალბათ კიდე უჯრედის განმავლობაში და მე მივდივართ, სადაც ყველა ჩერდება. ამ ყველაფრის დათვლაზე. ეგ არის ყველაზე მძიმე ადამიანებისთვის, რომ ტრეკინგი გააკეთონ. ყველაზე არასაინტერესო, ნაკლებად მიმზიდველი და გამახარებელი არის, მაგრამ მე მგონია, რომ ჩემ ცხოვრებაში ცვლილება მაშინ მოვიდა ჩემი ფიტნეს პერფორმანსის და ყველაფერს, როცა კვების ტრეკინგი დავიწყე, იმიტომ რომ ტრეკინგი ნიშნავს, რომ ყველა ის, რასაც ჭამ, წარმოდგენა გქონდეს, რა შემადგენლობის არის.
ნახშირწყალი, ცხიმი, ცილა და უჯრედისი რა გააჩნია იმ საჭმელს, რასაც იღებ. აქ ამაზე მინდა ემოციურად თქვა, უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემთვის ვერად მნიშვნელოვანია, რომ როცა ამ კვების ესეთ თემებზე ვსაუბრობთ და კიდევ უფრო გავშლით, მე მაინც პრივილეგიად მიმაჩნია თუ ადამიანებს და თქვენ მსმენელებს გააქვთ შესაძლებლობა, რომ არჩევანი გააკეთოთ რას შეწამთ, რას არა, იმიტომ რომ რავი, საქართველოშიც ძალიან ის არის სიდუხჭირე, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს კვების პრობლემა და არ გააჩნია საკმარისი საკვები, მატერიალური და ძალიან ბევრი პრობლემა, რომელსაც არ გავაუწევთ, თუმცა ხო, ჩვენ გვესმის მე მგონი მეც ტალდასაც და მარიამსაც, რომ ეს ცოტა პრივილეგირებული ადამიანებისთვის არის ალბათ სამწუხაროდ, რომელსაც შეუძლიათ არჩევანი გააკეთონ რაღაცებზე და ხო, ეგ ბედნიერება თუ გაქვთ არჩევანის გაკეთების საშუალება და ახლა ჩავიდეთ რა შეიძლება ეგ არჩევანი იყოს. რატო არის junk food-ი ცუდი? მაგაზე გადავიდეთ. Junk food-ი ცუდი არის, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, McDonald's-ის სტანდარტული შეკვეთა 2 ორმაგი ბურგერი ავიღე და შაქრიანი კოკა-კოლა დავამატე და შაქრიანი free. თუ შეხედავთ, კალორიულად ძალიან კარგად ძალიან მაღალია 1000, ალბათ სადღაც 1000 კალორია გამოდის ეგ საჭმელი. თუ ადამიანის ნორმა არის დღის განმავლობაში 2000 ალბათ საშუალო ნორმა 2000 კალორია იქნება, ეგ ნიშნავს, რომ შენი მაქსიმუმ მელოვა სიდრის განმავლობაში არის 2 McDonald's-ის საკვები, რასაც იზამ. პრობლემა ის არის, რომ McDonald's-ის junk food-ს ადამიანები საკვებად არ მიიჩნევენ და თავი იმას კი არ ამბობენ, რომ ჩემი მთელი რაციონის ნახევარია. ამბობენ, რომ ახლა აი junk food-ი არაფერი, მოდი კიდე 5-მდენს შევჭამ. ანუ პირველი არის, რომ ძალიან მარტივი არის overeating-ი და მაგ საკითხი არის, ეგ არის ჩემთვის პირველ ეტაპზე, სანამ იქ რაღაცას ეთში შეწყვეს თუ არა, რომელიც ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია და არ მგონია ტოპ პრიორიტეტი შემადგენლობაზე ფიქრი მანამდე, სანამ არ ვიცით კალორიული და ეს მაკრონუტრიენტების შემადგენლობა და მაქედან დავიწყებდი მე მაგ ფიქრს, რომ junk food-ი არის ცუდი, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან მცირე საკვების რაოდენობაში ძალიან ბევრი კალორიას ვიღებ, მერე ისევ მშია, აუცილებლად და ძალიან მალე, მერე ამას ვიმეორებ და სავარაუდოდ გაცილებით იმაზე მეტს ვიღებ, რამდენიც მჭირდება. თან არაფრის მომცემ კალორიებს, იმიტომ რომ ცილა მაგაში არის, ის ნუტრიენტები, რაც საკვებში არის, ძირითადად junk food-ში, რეალურად სასარგებლო არ არის ორგანიზმისთვის. ხო, მე მაგაზე ცოტა შეგეწინააღმდეგები, ეგ მგონია, რომ თანამედროვე სამყაროში იმ ხალხმა, ვინც Instagram-ის მომდოდოთ ფეიმის მოპოვება, ძალიან დაიწყეს ის რაღაცების კეთება. გუშინ წინ ნახე პოსტი. და Facebook-ზე ამბობდა სამწუხაროდ ყოველ ეს Facebook-ზე ისევა. ვიღაც კაცი წერა, რომ ბროკოლი არის საოცრება და 100 გრამი ბროკოლი იმდენივე კალციუმს შეიცავს, რამდენსაც ერთი ჭიქანზე. და იმეთქი, და ხალხს კომენტარები, რომ კი, ბროკოლი რა კარგია და წავედი და ვნახე. და თუ მიხვდებით, არის თუ არა სიმართლე? არა, ანუ ბროკოლი ანუ ახლოსაც არ მოვა იმით რა ქვია, კალციუმის შემადგენლობით რძესთან. ხო და კალიფორნიის გადავწევთ ძალიან მარტივია, მაგრამ როცა ვამბობთ იმაზე, რომ უნდა იცოდე რა სჭამ, დაახლოებით ეგეთ რაღაცებს ვფიქრობ, რომ ანუ ხო ბროკოლი შეიცავს თუ არა იგივე რაოდენობის ცილას ან იმას რა ქვია, კალციუმს როგორც რძე, მაგას ადამიანი უნდა ხვდებოდე ისედაც და ხვდებოდე, რომ ესეთი პოსტები არის სისულელე მან კონტექსტში. ის კი არა რომ ბროკოლი ცუდია ან კარგი არის, ბროკოლი არის კარგი, მაგრამ არა იმიტომ რომ კალციუმს შეიცავს. ხო და მე არ ვარ, ანუ ახლოსაც კი არ ვარ ეს ყველაფერს გისაუბრებით, არის არასამედიცინო განათლება, არამედ ის ჩემთვის რაღაცები, რადგან მაინტერესებს სფერო მაგდონემდე და ძალიან მარტივი ესენობის ცოტა ყურადღებას თუ მიექცევ, რომ ყველაფერი იცოდე. ხო და მარიამს რაც უთხარი, ანუ მე მოწინააღმდეგე ვარ ძალიან ისეთი მიდგომების, როგორცაა შაქარი ამოიღე, მაიონეზი ამოიღე, კეტჩუპი დაამატე, დილით ვაშლის ძმარი დალიან, ასე შემდეგ. ზეითუნის ზეთი. ზეითუნის ზეთი. რატო შეdaახო ის რომ seed oil-ს seed oil-ს დაშინელება და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა ესე ერთი ორი წუთში მაგის ახსნა ძალიან რთული იქნება, მაგრამ ალბათ თუ აქედან ღირებული მითებზე მე ვილაპარაკო. დეტალურად ვილაპარაკო. მე ცო. კი ბატონო. კიდევ რა მინდოდა მეკითხა. Longevity-ის ან რეალურად რასაც ვლაპარაკობთ, ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ longevity გქონდეს და მაგ მიმართულებით კიდევ რამეს ხომ არ არისერჩებ, რასაც საუბარიც კიდევ. მე ამ
მჯერა რომ არსებობს ორი კატეგორიაზე როცა ლონჯევიტიზმზე ვსაუბრობთ და თანამედროვე ჰაკებზე რომ დიდი ხანი როგორ ვიცოცხლებთ არის ორი კატეგორია მაინც საბაზისო ფუნდამენტური რაღაცები რაც ვაკეთებთ და მერე დამატებითი წვრილმანები რომელიც ძალიან საინტერესოა შეიძლება მაგრამ საბაზისოებთან შედარებით ნაკლებ შედეგს გვაძლევს მე მგონია რომ ძილის მოწესრიგება, კვების მოწესრიგება და ფიზიკური ვარჯიში არის 90% შენი ლონჯევიტის. თუ გაიდლაინს ესე ავიღებდი. და რაზეც ვარ ისეთჩე მართლა ახლა მაგას ვცდილობ ბოლო 2 წელია ჩემ ცხოვრებაში, რომ ისე სტაბილურად ვივარჯიშო, რომ არ ამოვარდე რიტმიდან, როცა სოციალური შეკრებები გვაქვს მეგობრებთან, ამან მთელი ყველაფერი არ დამინგრიოს და იმდენი არ დავლიო ჭამო, ან ისე არ ისე დღეში არ ჩავარდე, რომ მე ორი თვე ვეღარ ვივარჯიშო რაღაც მიზეზის გამო და ის რომ თუ თქვა დღეს და ფაულ კარგად ვერ დავიძინე, ზეგ რაღაცნაირი ენერგია ჩავდო იმაში, რომ კარგად მეძინოს. მე მგონია, რომ ეს არის აბსოლუტურად ფუნდამენტური და თუ ესენი არ გაქვს დალაგებული და red light თერაპიის $5,000 აპარატს ყიდულობ, იმიტომ რომ დი რაღაც ხო მოგანანთოს და რაღაც და კარგად. გლუკოზის ანტისპაიკები. მე ვთქვი გლუკოზის ანტისპაიკები კიდე ამ ერთ მითს ვიტყვი, ეს გლუკოზის ანტისპაიკები თუ ფიქრობ ჭირდება თუ არა, პასუხი არის რომ არ გჭირდება, იმიტომ რომ ანუ თუ ადამიანს აქვს და არის ხალხი, რომელსაც ეს მაგათთვის არის სიკვდილის ცოცხლის საკითხი, შაქრის მიღება მართლა, ანუ ის კი არა, მითი კი არა. და თუ გლუკოზ გარდიანსა ეგეთ სულ ხალხს უსმენთ ინსტაგრამზე და მაგის გამო ის გაქვთ რა გლუკოზის მონიტორი, სავარაუდოდ ანუ მე მგონია რომ გავგიჟდები ეგეთ რაღაცებს რომ უყურო ყოველ დღე და ჩხლეტები და ისინი რა და ეგ არის red light თერაპია, მათ შორის ხო იმაში ცივწყალში ბანაობა, ბევრი რაღაც არის ეფექტი არ აქვს იმდენი რამდენიც ძილს არ არსებობს ტაბლეტი სამყაროში ჯერჯერობით თუ იარსებობს თან გაიქნება, რომელიც ნორმალურ ძილს ჩაგინაცვლებთ. თუ მეგობრებთან ერთად ვერთობი გაუჩერებლად ყოველდღე ვსვამ, ვიძინებ 3-ზე და მეორე დილით ვიღვიძებ 9-ზე პახმელიაზე და ვცდილობ ამ მდგომარეობიდან გამოვძვრე და საღამოზე იგივე წრეში ვარ. არაფერი სამყაროში არ არსებობს, რომელიც ამის რევერსს გააკეთებს და უცებ კარგად გვაგზავნებს თავს. ხო და ჩემი ლონჯევიტი ჯერჯერობით არის მინდა, იმიტომ რომ მასტერი არ გამეკეთებია ბოლომდე ძილის, კვების და ვარჯიშის, რომ ჩემ ცხოვრებაში ძალიან სტაბილურად იყოს და ისე იყოს, რომ ნაკლები ენერგია ჭირდებოდეს და ამიტომ ეს არის ჩემი ფუნდამენტები. ამის მერე ვიფიქრებ საუნაზე, red light-ზე და cold plunge-ებზე ალბათ მოკლედ. სხვათა შორის ძილზე ძალიან კარგი ახსენე, როდესაც ძილის დისციპლინა ავაწყე და შემდგომ უკვე ეგ ასე მოლაპარაკების გარეშე ჩაჯდა ცხოვრებაში, მაშინვე რამოდენიმე ჯერ ანუ რამდენიმე x პლუსები მივიღე ცხოვრებაში, დილით ენერგია, უკეთესი კომუნიკაცია, ყველა ან უკეთესად დამტვირთველი ვარჯიშის მერე უკეთესი სწრაფი აღდგენა, რომ ამდენი ხანი ან ბოლო წლებია დავიწყე, მაგრამ სად ვიყავი თავიდანვე ეგ არის, იმიტომ რომ როდესაც ივარჯიშებ, ადრე თუ იყო რომ შეიძლება კაი რიქავერს 24-36 საათი გჭირდებოდეს, ეხლა ფაქტობრივად ერთ დღე 16 საათში და თუ კარგად გამოიძინებ სულ ციკლს, ეგრევე აღდგენილი ხარ და ძილში ინვესტიცია მართლა საჭიროა, იმიტომ რომ სინათლეს ვარ ატარებს ისეთი ფარდები, ოპტიმალური ტემპერატურა ოთახში, რაც არ უნდა სიბნელი და სიჩუმე იყოს, ყურის საწოვები, თვალის სასახელო, იმიტომ რომ დილის პერიოდში იწყება მაინც მეზობლების გაღვიძება, გარდაცვალება და ეს ყველაფერი საჭიროა. მაგას თუ რაღაც მართლა რელიგიურად აღასრულებ, ფაქტობრივად 40%, 55% უკვე გაკეთებული გაქვს, მე რჩება ყვება და ვარჯიში შეიძლება იყოს რა რაღაცნაირად შედეგი არის მანდედან, იმიტომ რომ აი ამ ნაჟურს ჩადებ ვარჯიში და ეფექტი გაქვს. იმიტომ გაქვს ეფექტი, რომ ორ ჯანმრთელ რაღაცას კიდევ უმატებ ორგანიზმს. ამიტომ ძალიან მომეწონა შენი დამოკიდებულება ამ მიმართულებით. ისე დაუბრუნდები ერთხელ კიდე კვებას, ახსენე რომ რაღაცნაირად დათვლა არის საჭირო. მანამდე თქვით კიდევ სხვა კომპონენტებზე, მაგალითად პროტეინებზე, უჯრედს შორისი ქსოვილები, ნახშირწყლები და როგორ ახედხებ, რომ ეგ
თქვა დათვალო და როგორ ხვდები რომ აი შენთვის რა არის ოპტიმალური თუ დავამატებთ რომ ვარჯიშობ ანუ უნდა ვივარაუდოთ რომ უფრო მეტი გაქვს ასე ვთქვათ გასავალი ორგანიზმიდან და როგორ ხდება ამის დაბალანსება ეს ერთი კითხვა და კითხვას დავამატებ რა რომ მაგალითად ნახშირწყლები ხო ხშირად წლების განმავლობაში იყო შერაცხული და ეხლაც სოციმედიაში ერთ-ერთ ყველაზე არასაჭირო ან უნდა ნახშირწყლები რეალობაში კი ნახშირწყლები ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის განსაკუთრებით თუ სპორტს ვაკეთებთ სადაც ანუ გამძლეობა არის საჭირო ვერც ერთი სხვა წყარო ვერც პროტეინი ანუ ვერც ის რა ქვია ეს ქსოვილები ვერ კუნთისთვის სწრაფად ენერგიის მიწოდება და აღგენა ხდება ნახშირწყლების რამოდენიმე არხი შეიძლება იყოს იმიტომ რომ საათში 60 მილიგრამზე მეტს პირდაპირ ასე შაქარს მეტს ვერ იღებს ორგანიზმი, მაგრამ შეგვიძლია შეუშვათ ორი სხვადასხვა არხით, მაგალითად ფრუქტოზა ცალკე, სხვა შაქრის ტიპი ცალკე და ანუ მალტოდექსტრინი, ხელოვნური რაღაცები იქნება ამისთვის. ამიტომ ეგ უეჭველი გჭირდება. და აი შენგან მაინტერესებს ვარჯიშის დროს ამის გათვალისწინება, ანუ როგორ აბალანსებ, რამდენი მიიღოთ სილა, რამდენი მიიღო ეს. თლიანად მაინტერესებს მოკლედ შენი რუტინა, იმიტომ რომ აშკარად გეთხოვა რომ ამას სწავლობ და ენთუზიაზმდებ. ოკეი, ძალიან კარგი კითხვაა, მადლობა. მოკლედ, პირველი ის რომ ხო, ტრეკინგის გარეშე არაფერი ეგ არის ჩემი ძალიან ესე მძიმეს პირდაპირ სიმართლე ტრეკინგის გარეშე არაფერი არ გამა. ტრეკინგი არის რომ რასაც ჭამ, ვიცოდე რა შემადგენლობა აქვს. ხო და იმ ხალხისთვის კიდევ ვინც ამბობს რომ აუ ტრეკინგი მეზარება და რაღაც ხო 2 წელია მაგას ვაკეთებ და ანუ სტრესი თვითონ ტრეკინგი არის ტექნიკურად 3-4 წუთის საქმე 2 წუთის თითო ჭამაში 2 წუთი თითო ჭამის დროს საკმარისია მით უმეტეს ცხოვრება დალაგებული გა ალბათ ასე თუ ისე ერთი და იგივე რაღაცების ჭამის განმავლობაში პრაქტიკულად copy paste-იან ერთი ღილაკის დაჭერა არ არის ეგეთი კატასტროფა თუ შენთვის გირებულია და მნიშვნელოვანია მოკლედ რა და ტრეკინგი არ არის ეგეთ საშინელი რა თუ ცდი იმდენად დიდი შედეგი აქვს მე ამ ყველაფერს რომ გიხარია და мотиваციას გაძლევს. ეგ არის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი. როგორ ვიღებთ არის პირდაპირ შევდივართ ან თანამედროვე სამყაროში უკვე ChatGPT-ს ველაპარაკებით და ნებისმიერ თქვენთვის მიერ მოსახერხებელ ან ფული თუ გაქვთ გადახდილი იმას რა ქვია AI models ან შევდივართ კალკულატორ ნეტზე ვწერთ ფიტნეს კალკულატორს და მე შევყავს ჩვენი მონაცემები და გვიწერს დაახლოებით რა გჭირდება. მართლა ეგრე მარტივია და ნუ გვიწერს ეს სავარაუდოდ ამდენი გჭირდება ამისთვის და მე 1-2 კვირა ვცდილობ რომ მიყვე ამ ყველაფერს როცა გაძლევს რო გჭირდება 2000 კალორია დღის განმავლობაში მე ვცდილობ რომ ერთ-ორს ცოტას დასერჩავ და აქედან რამდენი პროტეინი უნდა იყოს, რამდენი ნახშირწყალი და რამდენი ცხიმი დაახლოებით ის აზომი შეიძლება იყოს რომ სხეულის კილოგრამზე 2 გრამი პროტეინი ალბათ ცოტა მეტი ცოტა ნაკლები გააჩნია თუ ძალიან ცხიმის მასა თუ ძალიან ბევრი გაქვთ მაშინ რამდენი არ გჭირდება თუ ნაკლები გაქვთ და ცოტა და საკლები მაშინ ან მოსამართებელი ან ცოტა ცხიმის მასა მაშინ ამ კილოგრამში შეიძლება 2.5-მდე წავიდეს ანუ 2.5 ეს არის პროტეინი დანარჩენი კალორიები შეიძლება შეივსოს ცხიმით და ნახშირწყლებით სხეულის მასის სადღაც 0.3 ან ნახევარი ანუ კილოგრამზე ნახევარ ანუ მთელი სხეულის მასის კილოგრამებში ნახევარი გრამი ცხიმი და დანარჩენი ნახშირწყალი მთელი ამ კალორიების შემოსილი რაღაც საბაზისო ეგ არის. ამას რომ მივყვები და ვიწყებ ტრეკინგს 1-2 კვირის განმავლობაში ვაკვირდები ჩემი წონა თუ თქვა დავითვალე წონის მოსამატებლად მართლა ვიმატებ თუ არა თუ დავითვალე წონის დასაკლებად მართლა ვიკლებ თუ არა. ოღონდ ძალიან მცირე უნდა იყოს და ცოტა რელიგიურად უნდა დავიცვა პირველი 1-2 კვირის განმავლობაში იმიტომ რომ მართლა მივხვდე ვიკლებ თუ არა და ვეცადო რომ ასე თუ ისე ერთი და იგივე საკვები შევჯამო. თუ ამ დროს მოდის წონა, ესე იგი სწორი არის და ძალიან კაი არის. და სწორი გზით ვარ და მე კიდევ უფრო მეტად იმას შევი რა ქვია, შემიძლია ცოტა უფრო მეტად ჩავაჭირო მაგალითად ცოტა უფრო დაუწიო კალორიები და ვნახო ჩემი ენერგია ძალიან ხო არ დაეცემა რა. პრაქტიკულად იქამდე მივდივართ, რომ არსებობს სხეულის კორექციისთვის ალბათ bodybuilding split-ი იქნებოდა 40% მთელი კალორიების დაახლოებით იმასთან შეფარდებით რა წერავთ. 40% კალორიების რო პროტეინი დამოდიოდეს, 30-30% ნახშირწყლებისგან და ცხიმისგან და რაღაც საბოლოო ჯამში ნელ-ნელა ადაპტაციით მივხვდებით საით გადავხაროთ. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დიეტა ძალიან ცუდი სიტყვა არის, რაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან არ მომწონს ის, რომ
ხალხი არის, ანუ ამ შემადგენლობას მაინც არ უყურებს რა, მაინც უყურებს დიეტას, რომ აი იმას ამოვიღებ, ან ამას ჩავდებ და როცა შიგნით შევდივარ და უკვე ვიცი განაწილება, მე შემიძლია რაღაც ცვლილებები გავაკეთო დღის განმავლობაში. და კვირების განმავლობაში ისე რომ უფრო მეტი შედეგი მივიღო რა, ანუ მთელი მიყოლარი პროცესის ერთი ძალიან მთავარი. ნახშირწყლებსაც სქემებსაც შეეხება. ცილა რო ზოგადად სხეულის მნიშვნელოვანია, მაგაზე შევთანხმდით, მიხარია ძალიან ყველა ძალიან კაი არის. ცხიმი რომ მნიშვნელოვანია, იმაზე შევთანხმდით, მე ჩემ თავს გამოვიცდია დაბალ ცხიმიან, იმაზე ჩემი ძილიც ძალიან ცუდი მაქვს, როცა ცხიმს თითქმის საერთოდ არ ვიღებ, ძალიან ცუდი ძილი. განსაკუთრებით ქალებისთვის არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ქალებისთვის ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხო ზოგადად ქალებს ნორმალური ფუნქციონირებისთვის მე რაც ვიცი, იმიტომ რომ ეს არ არის სამედიცინო რჩევა, ცოტა უფრო მეტი ცხიმის მასას ჭირდებათ და მეტი ცხიმის მიღებას დღის განმავლობაში. მე არ მჯერა და მგონია რომ სისულელე ნახშირწყლების არ მიღება. პირველი, იმიტომ რომ ნახშირწყლები ძალიან იმაშუება რა ქვია, მიყვარს. ძალიან გიყვარს. ძალიან მიყვარს. ძალიან. სამწუხაროდ ტრეკინგის საბოლოო ჯამში იმიტომ ჭირდება და ის იმდენად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ტრეკინგის გადაში უბრალოდ შემიძლია ძალიან ბევრი ნახშირწყალი ვჭამო. ხო, ტორტებს საერთოდ არ ვჭამ, ანუ თუ ხანდახან არის ხოლმე ხალხს აქვს რომ აი ტორტს ვჭამ და ეგ მაქვს პრობლემა. ტორტები და შაქარი საერთოდ არ მიყვარს. ნახშირწყალი შემიძლია უზომო რაოდენობით ვჭამო, მაინც შემიძლია 2 კილო ატამი შევჭამო, იმიტომ რომ ატამი ძალიან მიყვარს და ხო, საბოლოო ჯამში ანუ ხო და ამას იმიტომ ამბობ რომ ატამი ხო ძალიან ჯანსაღია, მაგრამ 2 კილოს ან 3 კილოს ჭამ მე ანუ ხო უკვე შენს იმაში აღარ ჭდება. ხო და მე მგონი რომ ნახშირწყლებზე არის რაც თქვი და აბსოლუტურად ეგრე რომ ენერგიისთვის მე მჭირდება ნახშირწყლები აუცილებლად, იმიტომ რომ ნახშირწყლების გარეშე ვატყობ რომ ჩემი პერფორმანსი ჯიმში ვარდება უბრალოდ დაბლა. და ჩემთვის აუცილებელია ნახშირწყლების მიღება, მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მაგ ყველაფერში არის, რომ უბრალოდ მომწონს და მირჩევნია ნახშირწყლები შევჭამო, იმიტომ რომ თუ ნახშირწყლებს არ შევჭამ და უბედური ვიქნები, მაშინ არაფერს მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ გრძელვადაში თუ რამეს ვაკეთებ, რაც უბედურად მაგზომინებს თავს, არ არის sustainable, გრძელვადიანად შენარჩუნებადი არ არის ეს პროცესი. ამიტომ დიეტას დაკვებაზე იდეოლოგია არის, რომ აუცილებლად იქნება ცოტა სტრესი. აუცილებლად. ანუ ისეთი დიეტა არ არსებობს, სადაც აი ძალიან ბედნიერი ვიქნები და ვერ ვიგრძნობ რამდენად რთულია. რთული რო არის ვიგრძნობ, კვებას როცა უყურებ, მაგრამ ამავდროულად უნდა შევძლო ისეთი ბალანსის პოვნა, რომელიც შესაძლოა მომწევს ეს გავაგრძელო დიდი ხნის განმავლობაში. იმიტომ რომ შეიძლება თქვა ძალიან დიდი თუ წონის დაკლება არის მნიშვნელოვანი და იყოს ადამიანმა წონა, მაგრამ თუ ცხოვრების სტილი არ შეიცვლება, ეს წონა აუცილებლად მე დაბრუნდება უკან და მე ამ მუდმივ წრეში ვარ. მოვიმატე, დავიკელი. სამწუხაროდ საშუალო ენერგიის ჩადება, ცოტა დისკომფორტი გრძელვადაში უფრო მუშაობს, ვიდრე ერთ ადგილზე ძალიან დიდი დისკომფორტი, მაგრამ მე მთლიანად ყველაფრის ფეხებს დაკიდება და ეგრევე რიბაუნდი. დისკომფორტზე გამახსენდა შემდეგი კითხვა. სპორტის ფსიქოლოგიაზე რა ვისაუბროთ და რამდენად გავს ეგ ფსიქოლოგია ტექის ფსიქოლოგიას და რაღაცა რა საერთო თვისებებს ხედავ შენ მაგ ორ სფეროს შორის? ჩემთვის კონკრეტულად სპორტის ფსიქოლოგიას დიახ არ ვიტყვი, მაგრამ ჩემი დაკვირვებები რაც მაქვს ბოლოს არის, რომ რამდენიმე პირველი რომ შედეგის მიღებას, ისეთი შედეგის რაც გვინდა, სჭირდება დიდი ხანი. გაცილებით უფრო მეტი ხანი, ენერგია და დრო, ვიდრე შეიძლება თავიდან წარმომედგინა, ან დიდი ხანი ჭირდება და მალე შედეგი არაფრით არ მოვა. მითებზე რო გადავალთ, მე ამ თემას ალბათ გავავრცოთ, მაგრამ ეს არის ერთი, რომ ყოველ დღე ანუ ფიტნესთან ბოდიბილდინგთან მსგავსი რაღაცებით, ვინც არ დარბაზში, ვინც არ უშევს, ალბათ ყველაზე კარგია, ხო, ერთი დღე იხედები სარკეში დიდი არაფერი, მეორე დღე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მერე სამი თვე, ხუთი თვე და მერე თუ შენს 5 თვის მერე სულაც შეადარებ დასაწყის მიხვდები, ვა, რამხელა ცვლილება, მაგრამ ყოველდღიურად ესე დიდი ის არ არის ხოლმე. მე მარტო ტექში კი არა, მე რაც უყურებ თელ ცხოვრებაშიც ეგ იდეოლოგია დაამადგება ყველაფერში, რომ რაღაცნაირად ბალანსი დავიჭირო და არ გავგიჟდა ყველას, მე მგონი ადამიანებს შედეგი ყველაფერში გვინდა სასწრაფოდ და მალე, მაგრამ შედეგი მოდის ნელად და არ მოდის მალე. ტექშიც იგივეა, ხო, თუ მინდა რომ როგორ მუშაობს, ან თუ დიდ პროექტებზე მუშაობ, ხშირად იყო
ხალხს როცა ვესაუბრები, ძალიან ხშირად არის ხალხი ორიენტირებული, რომ ტექნიკურ სამყაროში დეველოპერები, ტესტერები, ან ტექნიკური გუნდის წევრი, მოკლედ, თავის ბედნიერებას ძალიან ხშირად დამფიქსირებიან, რომ უკავშირებენ რილიზებს. რომ აი დავარილიზებ და გამიხარდება. ანუ ეს არის რაღაც, რომ აი იქ იმას რო ვიზამ გამიხარდება. მაგრამ სინამდვილე როგორ არის? თავიდან რო ვიწყებთ რილიზი არის 2 კვირაში ერთხელ, იმიტომ რომ ახლა კარგია, თვიმ მოხდილია, მერე დასტაბილურდება 2 თვეში ერთხელ, მერე ალბათ კიდევ უფრო სტაბილურია და დიდი სკოუპია და წარმატებას მივაღწია და ყოველ კვირა ალბათ ისეთ მეიჯორ ცვლილებებს არ უშვებ და რაღაც ახალზე რომ ვმუშაობ მერე 6 თვეში ერთხელ და შეიძლება ბოლოს მივიდე ისე რომ მოდი 1 წელიწადში გავაკეთებ ამ დიდ რაღაცას. აქ იმაზე არ განვიხილავთ. იმ რილიზები რო წელიწადში ერთხელ არ უნდა იყოს, მაგას არ განვიხილავთ. ანუ იმას რომ რაღაც ღირებულს შევქმნი 1 წელიწადში იქნება ის დიდი მთავარი ფიჩერ რილიზი და მაშინ იქნება ბედნიერი. ძალიან ესეთი მძიმე აზროვნების ფორმა არის, იმიტომ რომ ყოველდღიურად რაც საკეთებ თუ არ გააზრებული რომ ეს იმ რილიზში რაღაც დამატებით აგურსდებს და საბოლოო ჯამში იმ გზაში მიდიხარ და ამ პროცესით ბედნიერებას არ განიცდი, საკუთარი თავის განწყობა იმაზე რომ წელიწადში ერთხელ იქნება ბედნიერი, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ იქნება რილიზი კატასტროფა არის რა. იგივე არ ვარჯიშიც, რომ თუ ველოდები რომ აი მე პირობითად თუ მინდა არ ვიცი 20 კილოს დაკლება და ეგ არის ჩემი მიზეზი და აი მთელი ეს გზა საშინელება არის და 20 კილოს რო დავიკლებ მარტო მაშინ გამიხარდება და ამის გამო არ ვაფასებ რომ 2 კილო დავიკელი. რაღაც არასწორია და ღირს დაფასება და დაფიქრე. ყველაზე ცუდი რა არის, იცი, აი მაგ რილიზს რო ელოდები და გაგიხარდა, თითქოს რო რილიზი გაგიხარდება, მაგრამ რო დადგება და მაინც რო არ გიხარია. ეგ არის ყველაზე ცუდი და ზოგადად ცხოვრებაშიც ეგრეა, რომ აი სულ რაღაცას რო ველოდებით ის რომ ექნება, გამიხარდება რეალურად, რავი, აქ და ახლო ცხოვრობ და დღევანდელობა უნდა გიხაროდეს. პატარა პროგრესები. თუ თქვი რომ რაღაცები არის რომ თლაბომდე არ გიხარია, ასევე ამ გრძელვადიან რაღაცებში მნიშვნელოვანი არის იმის დაფიქრება, რომ ხო თუ თქვათ დაკვები წონის კლების პროცესში ვარ და იქ რაღაცა ჩემი უახლოესი მეგობრის დაბადების დღეა და ცოტა მოუშვი და ცოტა უფრო მეტი ვჭამე, არაფერი კატასტროფა არ არის, მეორე დღეს უბრალოდ უნდა გავაგრძელო იგივე რა და თუ იმ რაღაცა ბოლო შედეგზე ვარ, ეს არის ტრაგედია, რომ ეს ერთი რაღაც საშინელება გავაკეთე, მაგრამ თუ ხვდები რომ ეს ალბათ ცხოვრების ბოლომდე უნდა ვაკეთო და კომფორტულად ხარ მაგაზთან რომ ყურადღება კვებას ვარჯიშს და ცხოვრების ბოლომდე უნდა მიაქციო ყურადღება, მაშინ ეს წვიმანი გადახრები, სინამდვილეში ისეთ საშინო იმას რა ქვია, ცუდ გავლენას არ ახდენს შენს, იმიტომ რომ ოკეი, ნუ არაფრით არ აუშავს თუ დროის დიდი ნაწილი თუ შენს მიზნებს უთმობ, მცირე გადახრები არაფერს არ არჩევებს. კი, მგონია რომ რაღაც 80-20-ზე უნდა იყოს 20% შენთვის, ანუ cheat meal-იც არ აუშავს ჩემი აზრით. და ეგეთი მაინდსეტით რო ხარ, რო დავარღვიე, რავი, არაფერი არ მოხდა, მერე გრაფიკიდანაც არ უვარდები. კი, ერთჯერადად თუ არის ეს ან ისე რომ კონტროლებადია და ყოველდღიურად არ არის, მაშინ კი, აბსოლუტურად ხო, მე პრობლემას ვერ ვხედავ პირიქით. ხანდახან შეიძლება ცოტა მოეშვა და ემოციურად იგრძნო, რომ ოკეი, არაფერი უკეთესად იგრძნო ხარ. გაქვს თუ არა ისეთი ალბათ სპორტში შენის შენი საყვარელი თუნდაც ვარჯიში ან ისეთი მინი რუტინა, რომელიც სულ არაფერი არ იყოს, აი იმას ბედნიერად გააკეთებდი, აი მაგალითისთვის ფიზიკურადაც დაღლილი ხარ თქვა სამსახურიდანაც, მაგრამ გინდა რომ რაღაცა გააკეთო ოდნავ მაინც და ძალიან ბევრი ძალისხმევის ჩადება რო არ ჭირდება, მაგრამ აი შენთვის ძალიან საყვარელი პატარა ვარჯიში შეიძლება იყოს, აქტივობა შეიძლება იყოს, რომელსაც აი იცი რომ აი იმ დღეს გაგიხარდება და სიამოვნებით იზამ. ახლა ვფიქრობდი რომ მეკითხებოდი მაგას და მე მგონი არ მაქვს და მე მგონი რა მე ეგეთი უნდა ვიპოვო და ძალიან კაი იქნება. ჩვენი კლუბი დაგეხმარება ეგეთი აქტივობის მოძებნაში, იმიტომ რომ ჩვენი კლუბის მთავარი მიზანია რომ ხალხი დავაკავშიროთ ერთმანეთს და რაღაცა შევქმნათ პატარ-პატარა აქტივობები, რაშიც ჩავერთვებით, გვექნება ნეტვორკინგი და ანუ უბრალოდ ძალიან კარგად გავატარებთ დროს და რაღაცა ალტერნატიული სივრცე შევქმნათ ბარების იქით. სადაც ყოფნა უბრალოდ გაგვიხარდება. ძალიან კაი product placement-ი გამოვიდა და ეს დასკრიპტული არ იყო.
ჩემი კითხვა იქიდან მოდიოდა, რომ აი ტექნიკა დავაკავშიროთ, აი დაწუნებული ვარ, კარგად იგრძნობ, კი არ მიხვდები იგრძნობ შენზე, რომ როდესაც development-დან ბოლომდე გადაეშვები management-ში, გიწევს ასე ვთქვათ ქაოტურ გარემოში იმპროვიზაციული უნარჩვევებით აი რაღაც მომენტში გამკლავება და რაღაც მომენტებში შენთვის რაც ანუ ნაცნობი არის და მარტივად გამოდის არის კოდის წერა რაღაცნაირად და ჩემს იგივე და ჩემ თავზეც ადრე შემიჩნევია რომ რაღაცა თუ მჭირდებოდა რომ სწრაფი დოპამინი მქონოდა და სიამოვნებაა მეგზო დააღლილ დღის ბოლოს შეიძლება ყოფილიყო აი პატარა ბაგის გაფიქსვა, პატარა ავტომატიზაციის რაღაც სკრიპტის ან რაღაც ზოების შეტანა, რადგან ჩემს ნაცნობ გარემოში ბრუნდებოდი და მასე ვაკეთებდი. და აი სპორტშიც რო დავაკვირდი შემდგომ ჩემ თავს არის რომ აი მაგალითად ჩემთვის სირბილი რაღაც რელიგიურად ვარ ჩართული და მუდმივად რაღაც პროგრამაში ვარ, ანუ მუდმივად რაღაც პროგრამა გასაკეთებელი და ზოგჯერ როდესაც იქიდან მაქვს დასვენება შუალედური პერიოდი ან ვერ გრძნობ თავს იმ დღეს რომ ძიმე ვარჯიში ვაკეთებ, ყოველთვის მაქვს ერთი ისეთი სარბენი ადგილი ან ერთი ისეთი რაღაცა მინი ჩემი ვარჯიში რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ მაინც გავაკეთო, მაგრამ ჩემია, ანუ არ არის წინასწარ დისციპლინურად გაწერილი და ქულას მერე საათი არ მიწერს, რამდენი პროცენტით შევა. კარგი ბიჭი ხარ, რომ არავინ არ გეტყვის ბანკისთვის. არა, კონკრეტული ეგეთი არაფერი არ მაქვს და მე მგონი გაიქნება რომ რაღაც ეგეთი დავაიმპლემენტირო. ასე რომ მოდი მაგას რჩევად წავიდე, პროვედრე პასუხობრივად. Okay. ცოტა ადრე ახსენე progressive overload-ი, ვინც ანუ არაფერი განსაკუთრებული ტერმინი ეს არ არის, ეს არის რეალურად დატვირთვა, როდესაც გააქვს, თუნდაც არ ვიცი, bench press-ები გინდა რომ 100 კილოზე ახვიდე, ნელ-ნელა ნაბიჯ როგორ უნდა გაზარდო მოცულობა რომ იქამდე ახვიდე, აი ასეთი კიბე როგორ გავაკეთოთ ეს პროგრესი. მაგის მაჩვენებელია და მაინტერესებს სპორტში გააქვს ეგეთი ანუ სპორტში ეგეთი ფრეიმვორკი დაწოვა იყენებ და გამოგიყენებია და როგორ გააქვს ეგეთი რაღაც სამსახურში ყოველდღიური მუშაობისას მაგალითად შენს დაირექტ რეპორტერთან როდესაც მათი წარმადობის გაზრდა გინდა, როდესაც გინდა რომ გუნდის საერთო აუთფუთი გაიზარდოს, რადგან ახლა შენი მიმდინარე როლი პირდაპირ მაგასთან მიეკება. საინტერესო იქნება ამ ორ სამყაროში კონკრეტული ამ ფრეიმვორკის დაკავშირება. ძალიან კარგი კითხვა არის. მთელი progressive overload-ი იმიტომ არის საჭირო საერთოდ ტერმინის არსებობა ალბათ, რომ overload-ი რო ყველას გვჭირდება ვიცით ხო, რომ იქ რაღაც ბევრი რაღაც მინდა გავაკეთო და რაღაცები გავზარდო, მაგრამ progressive-ის ნაწილი ამ სიტყვის თავარი როგორც მე მესმის არის, რომ ინკრემენტები არის მცირე და არის მუდმივი და ამ ინკრემენტებზე ფოკუსი, იმიტომ რომ თავისთავად ინკრემენტი არ არის ძალიან დიდი. ანუ პროგრესიულად bench press-ი ახსენე და ხო, სტანდარტული minimum plate-ი, რითიც შეიძლება გააკეთო ინკრემენტი ამ ქართულ დარბაზებში, სადაც ყოფილი არის 1 კილო 1.25, ანუ მინიმუმ 2 მხრიდან დუმიაბამ 2.50. 2 კილო ნახევარი არ არის ის რიცხვი, რომელთაც ვინმეს გააკვირვებო და იტყვი, რომ 2 კილო ნახევარი ავიღე. და 2 კილო ნახევარი დავამატე, მაგრამ ხო 10 ჯერ თუ 2 კილო ნახევარს დავამატებ, უკვე 20 კილო გამოდის და მეტი ხო, ანუ ნელ-ნელა და მერე კიდე 10 ჯერ თუ დავამატებ 2 კილო ნახევარს, უკვე 40 კილო, რომელიც შეიძლება საერთოდ შენი 100%-იანი ეს არის, რა ქვია, მატება არის. მთელი იდეოლოგია მაქვს ყველაფერში, რაც წამოყარი ეგრო და ხო და მაგაზე მდიარ ტექსტიც და ნებისმიერ სხვა რამეში რაც გაზომვადია, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს მცირე პროგრესი, შეიძლება იყოს ყველაზე მინიმალური საზომი ერთეული გუნდის წარმატებასთან დაკავშირებით ის რომ ადამიანს რამდენი დამატებითი საქმე შეიძლება აიღოს რამდენად უფრო მეტად challenging საქმე შეიძლება აიღოს ახლა უფრო challenging საქმეზე როცა ვსაუბრობ გაცნობ ინგლისურ ტერმინს challenging საქმეზე როცა ვსაუბრობთ მან ძართულია გაზომო რიცხვებში განმტანა ძართულია მაგრამ მთლიანი გუნდის წარმატების გაზომვა არის რიცხვებში გადმოტანადი შეგვიძლია დაშფორდებზე გამომიტანო. და მთელი იდეოლოგია მაგ ყველაფერში არის, რომ იმდენად არ იყო მხოლოდ საბოლოო შედეგზე იქამდე მე მგონი ვსაუბრობდით.
ბოლო შედეგზე კი არ იყო მხოლოდ რაც შეიძლება იქნებოდა გესმოდეს, რომ მცირე ინკრემენტები თუ არის სტაბილური ნებისმიერ ამწვავ საქმეში, საბოლოო ჯამში ძალიან დიდ შედეგს იძლევა და სავარაუდოდ ეგ შედეგი თუ მცირე ინკრემენტებით კარგად იქნა მიღწეული, ამ დროს გუნდისთვის იმდენად შეუმჩნეველია ეგ მცირე ინკრემენტები, იმიტომ რომ მარტივად მოდის, რომ სავარაუდოდ ბოლოს როცა გავალთ იქ სადაც გვინდოდა შენარჩუნებადი იქნება კიდე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ის კი არა უბრალოდ მივახციეთ, არამედ შენარჩუნებთ. და იდეაში ყველა მაგ მიზანს რაც გვინდა გავაკეთოთ არის მიღწევა და პლუს მერე შენარჩუნება და ხანდახან შენარჩუნების კომპონენტის თითქოს ავტომატურად გულისხმობა ჩვენ თავში, რომ აი მივალ და შევინარჩუნებ და მერე იმას არ ვფიქრობ, რომ შენარჩუნებას ძალიან დიდი ენერგია ჭირდება. და საბოლოო ჯამში მიღწევა არის ნაწილი, შენარჩუნება ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის. სადღაც ეგ არის ჩემი ფიქრები მოკლედ მაგ საკითხებში. Okay. გადავდეთ თემა მითები, რომელიც ძალიან გვინდოდა რომ რაღაც გავერცელებინა და მოდი დავიწყოთ. მარიამ, ალბათ აქ შენც მინდა რომ დამეხმარო, რომ თუ რომელი მითი იქნებოდა შენთვის ყოველ შემთხვევაში დასამსხვრევი კი. და ალბათ მერე იგი იქნებოდა პინგ-პონგის რეჟიმში რომ გადავცეთ მერე არჩილს. არ ვიცი, ძალიან ბევრია. ან კვებასთან დაკავშირებით რაც ვთქვით ეს გლუკოზის სპაიკებზე. კიდევ გლუკოზის სპაიკები იმედ შემხედრია ძალიან ბევრი ინსულინ რაღაცა ფეხი ამუდრავე მაგიდის ქვეშ ჭამის მერე რომ არ დაასპაიკოს ზედმეტად და რაღაცები. თუმცა მე მგონია რომ თუ სპორტში მართლა ძალიან ხარ ჩართული, საკუთარი ორგანიზმის შესწავლა თუ გაინტერესებს, შეიძლება ერთხელ აიღო გლუკოზ მონიტორი და 2 კვირის განმავლობაში დააკვირდე რა სჭამ, რომ ნახვა ის საჭმელი კალორიებთან ერთად შენს ორგანიზმზე როგორ მოქმედებს, ანუ რამდენ წუთში ისვლის რაღაცა, რომ უბრალოდ იცოდე რომ რა ჭამო მე, მაგრამ არა იმისთვის რომ მერე ფეხი ამოსწრო. ძალიან კარგად ილას მიხვედი ახლა სინამდვილეში და პატივისცემა ჩემი შენ. ანუ ეგ არის შენი გამოცდილება, რასაც გაძლევს რომ ეგრე იფიქრო. ანუ ნახე ორი სხვადასხვა ფიქრის ფორმატი. შენ რას გვია ხარ რომ გლუკოზის სპაიკი ან მონიტორი რო ვიცოდე რა სჭამდა ეგ. იგივე მომბოლდი მეც იცოდე რა სჭამ, კალორიების ტრეკინგი იცი და საბოლოო ჯამში გაიგო რა სჭამ. მეორე ალტერნატივა ანუ რაც მითი არის აბსოლუტურად არის რომ მე ახლა ცხოვრებაში კვებაში ვერაფერს ვერ ვაკეთებ, მაგრამ მოდი ხა ავდგები გლუკოზის იმას მონიტორს მივჭობ და მე გამოვეკიდები კოკა-კოლას ან რაღაც ეგეთებს და ჩემი მთელი კვების იდეოლოგია არის იქნება რომ კოკა-კოლა არის საშინელება და მე მთელი ანუ მარტო ის რომ კოკა-კოლას გავეკიდო, ან ჩემ მთელი ცოდნა ან დავიდეს აქ რიცხვს რასაც აჩვენებს, არა ის რომ ვიცი წარმოდგენა მაქვს ეს ჯობია ჩემთვის ის არის. ამ ანალიზის ნაცვლად სხვადასხვა იმას რომ გავეკიდო და შენ მართალი ხარ. თუ უბრალოდ ეს იმისთვის მინდა რომ გავიგო და უკეთესად ვიგრძნო თავი და მაინტერესებს და საკუთარი სხეულის გამოკვლევას ემსახურება, პერფექტ, ძალიან კარგი არის. თუ ეს იმას ემსახურება, რომ ის ვახსენე გლუკოზ გარდიანი, რომელიც გლუკოზის სპაიკების წინააღმდეგია და თან დანამატებს ხიდის, რომელიც მერე და ანუ სენოში და აი მე ჩემი აზრით არის უბრალოდ სისულელე მარკეტინგი, რომ პრობლემის შექმნა არ საიდან და მერე ამ პრობლემის ჩემივე მაგრამ ძალიან კარგად ყიდიან ჩემი აზრით იდეალური მარკეტინგი. ხო და მაგიტომ ცადეთ კარსად. იმიტომ ყიდიან რომ სამწუხაროდ მაგიტომ ზუსტად მაგ რაღაცის პასუხად არის რომ ყველაფერს ჭირდება ძალიან დიდი დრო. იმიტომ იყიდება სისულელები, რომ სისულელე პროდუქტები ყიდიან მარტივ გამოსავალს და სწრაფ შედეგს ისეთ საკითხებზე, სადაც მარტივი გამოსავალი და სწრაფი შედეგი არ არსებობს. თუ მინდა უფრო ჯანმრთელი ვიყო, უფრო დიდხანს ვიცოცხლო, უკეთესი ფიზიკური მონაცემები მქონდეს და ალბათ რაღაც ჩემი თავისთვის უკეთესად გამოვიყურებოდე და შეიძლება ეს ვფიქრდებოდეს რაღაც ფიტნეს დარბაზში სიარულს, შორტკატი არ არსებობს. ანუ კი, ჩიტკოდია რეალურად, რასაც ყიდიან და ანუ ტექსში რა გახსენდება ეგეთი ჩიტკოდები? თუ გაიხსენებ რამეს? ჩიტკოდი ტექსში არის ის რომ ვიღაცამ ახალი ფრეიმვორკი გამოუშვა აგერ აი დღეს და მე ახლა უცებ ახამას დაუნერგავ და ეგ იქნება უფრო ჩემი შიტკოდი და ემსგავსება ძალიან კაი რაღაცას, იმიტომ რომ ეს ახალი ფრეიმვორკია და ეს არის ყველა. მოდი რეფაქტორი გავაკეთოს და რეფაქტორი ეგ არის რომ ექსპრესიდან ეს გადავწეროს და ვაუ, სეტყვი. და ეს ყველა პრობლემას მოაგვარებს. ახლა ეს მჭირდებოდა მთელი ცხოვრება.
ახალი ფრეიმვორკი, რომელიც გუშინ გამოვიდა, მაგის დანეიქნებოდა ჩემს. ეგ არის ჩიტკოდი, რომელიც ხომ იმიტომ გვეცინება, რომ იმიტომ არ არსებობს ხო ბიზნესმენი არ მუშაობს და ის პრობლემები რაც ქონდა, აუცილებლად გვექნება თუ პრობლემებს არ მივხედავთ საბოლოოში, ეგ არის პასუხი. კი. მე გავაგრძელებ იმაზე, რა ქვია, მითებზე. მაგაზე კიდე შეიძლება ცალკე ერთი საათიანი პოდკასტი ამ თუ სწრაფად გავაკეთოთ. კიდე მოგიწევთ. ჩემთვის მითი არის ის, რომ თუ ვინმე გაძლევთ რჩევას ყველასთან დაკავშირებით და ეს არის, რომ ანუ წეგადავს შაქარი ამოიღე, ბროკოლი ჩადე და ან ძმარი დაასხი დილით იმას ან ყავაში კარაქი ჩაგდე ან რაღაცა იგი ჯოჯოხეთები. ანუ შაქრის ამოღება რატო არის ცოტა პრობლემატური საკითხი, იმიტომ რომ თან მუშაობს თან არა. ძირითადად ხალხი რო შაქარს იღებს, ამ შაქართან ერთად იღებენ ყველანაირ შაქარს, მე შესაბამისად ძალიან დაბალი კალორიებით, ანუ კალორიაჟი მცირდება, იმიტომ რომ შაქრის რაოდენობას არავინ არ აკონტროლებს, იმდენს ჭამდნენ და ძალიან ტრავმატული ცვლილება და საბოლოო ჯამში მუშაობს. მაგრამ არა იმიტომ რომ თვითონ შაქარი არის რამე ისეთი ნივთიერება მაგიური, რომელიც გასუქებს, არამედ იმიტომ რომ უბრალოდ შაქარს ძალიან ბევრს ჭამთ და ხო, ну ძალიან დიდი ცვლილებაა თუ შაქარს ამოვიღებთ და მე შესაბამისად შენარჩუნება ჭირს მე მაგისი. აი ამ ნახშირწყალს ოიღებ რეალურად ნახშირწყალს აიღებ იმ პერიოდში წყალს უფრო მეტად იგროვებს და შეიძლება გაფუებულად იგზნო თავი. ეგ არ ნიშნავს რომ უცებო ღამეში 2 კილო მოიმატე და ხალხი ყველაფერს ჭრის. ყველაფერს ჭრის და შორტ ანუ მოკლედ თუ ვინმე გირჩევთ ისეთ რაღაცებს, რომ ზეთი ამოიღე გადარჩევი, მაიონეზი ამოიღე გადარჩევი, ანუ ერთ რაღაც წვრილმანს, ოღონდ რა კონტექსტი იზით თუ ვინმე ამბობს, რომ იმიტომ რომ აი ზეთი არის საშინელება და ზეთს რო არ ჭამდე, ანუ ზეთი გასუქებს და ზეთს რო არ ჭამდე, არ გასუქებს. არის მარტივი შემოწმება არის, რავი, ავიღოთ სტანდარტული არის, რომ ბურგერი, ერთი ცალი ბურგერი ასუქებს, ყველამ ვიცით ხო, რომ ბურგერი ასუქებს. მეორე ხედავთ შევხედოთ, დღეში რო ერთი ცალი ბურგერი ჭამ, ხოლოდ ერთი ცალი პატარა ბურგერი გასუქდები თუ არა, არა, სავარაუდოდ ცოტა ხანი შიმშილად ან მოგშირდება, ან ვერ გაძლებ, ან საშინელებაში ჩავარდები. და ანუ მაგიტომ არის კარგი რომ ამოვიღოთ junk food-ი, რომ რეალურად იმ კალორიებით იმდენი health food-ი შეგვიძლია უჭამოთ, რომ მოგშივდეს კი არა, პირიქით ზედმეტიც იყოს. მე ხანდახან მომდის ხოლმე ეგრე, რომ აი რო ვითვლი რომ 2000 კალორიის რამდენი health food-ი უნდა უჭამო, ხანდახან ჭამაც კი მიჭირს ხოლმე იმდენი. სწორი და ხომ ბედნიერებას იმაში. მეორე ხო და მოკლედ რა ვითი არის რომ არსებობს ერთი კონკრეტული ნივთიერება, არა რაოდენობა, არამედ რასაც ჭამ, რომელსაც ამოვიღებ და ყველაფერი შეიცვლება მხოლოდ და იმიტომ რომ ის რაღაც ერთი ძალიან ცუდი. რამდენიმე სხვა მითი. რა კიდე ის რომ მე ვიტყვი რა. ჩემთვის ყველაზე მტკივნეული გოგოები რომ ამბობენ რომ წონები არ აწიო, თორე დაიკუნთები. ელი ცხოვრება წონებს წევ და ჯერ ვერ დავიკუნთე რა. არა. ხო, ეგ ძალიან კაი მითი არის. მეც ის თქმა უნდა სხვათა შორის, იმიტომ რომ ეს არის რაღაც მიდგომა არის, რომ ვარჯიში კი არ მინდა, ტონუსში მინდა ვიყო. ხო, ახსნით რატო არის ეგ მითი და სისულელე, იმიტომ რომ ტონუსში ყოფნა, სხეულის ტონუსში ყოფნა, ან კუნთების ტონუსი არ არსებობს. არსებობს კუნთის მასა, რომელიც არის ან დიდი ან პატარა, ან გაქვს დიდი ან არა. და არსებობს ცხიმი, რომელიც ამ ზემოდან ამ კუნთს აქვს. თუ ცხიმი ნაკლებია და კუნთი დიდი არის, მაშინ ტონუსში არის სხეული და ნუ ისე საზოგადოებრივი აღქმით დაკუნთული არის და ეს კუნთების თეორია მაგიდან არის, ცხიმი თუ ნაკლებია, კუნთი დიდია. თუ ცხიმიც დიდია და კუნთიც ძალიან დიდია, მაგას ხალხი ვერ ხვდება, მაგრამ ხვდებიან, რომ აი და ის არის დაკუნთული არის მაგრად, მაგრამ იმას ვერ ხვდებიან, რომ ტონუსში თუ არც კუნთი გაქვს და არც ცხიმი, არანაირი ვარჯიში და ტონუსი არ არსებობს. ჩვენი სხეული არის ჩვენს ხელში ვდება ძალიან დიდი სტიმულუსი იმისთვის, რომ განვითარდეს ის, რომ ამდენიდან 9 კილოიანი რაღაცები ვაკეთე, უბრალოდ იმიტომ არ მუშაობს, რომ ჩვენი სხეულისთვის ეს არ არის რამე ის, რაც აიძულებს მას, რომ განვითარდეს, გაიზარდოს, ძალა გამომუშავოს და ასე შემდეგ. ანუ საკმარის დავტვირთო არის საჭირო. თან მანდ შეგაწყვეტინებ, აი პროგრესიულად იმიტომ არის საჭირო, რომ 10 კილოი, არ ვიცი, აი მეგონა 20 კილოი ან ნუ, კაი 40 კილო აგო ჯამში bench press-ი ვაკეთო 6 თვის განმავლობაში პირველი თვეების მერე პროგრესი არ გექნება, იმიტომ რომ მაგ სტრესს უკვე გამძლეობა ჩამოგიყალიბდა და ვერსად ვერ წახო. მესამე მითი არის, რომ აუ ვარჯიში არ ვარ გაზმო ცურვა აკეთებს მაგარ ტანზე აყენებს ცურვა. რატო არის ეგ მითი?
სულვა ხო, ნუ თუ სტაბილურად რეგულარულად იმუშავებ, სულვა კაი ტანზე დაგაყენებ ისევე როგორც სხვა ვარჯიში, მაგრამ ის რომ აქ ამ მითის გამომდინარეობა ძირითადად არის, რომ აი ყველა მოცურავე ძალიან მაგარ ტანზე არის. და ამის ახსნა, ნუ ძალიან კაი არის. მოცურავები იმიტომ კი არ არიან მაგარ ტანზე და მაგრად რომ ცურავენ, რომ ცულვა აყენებს. ეს კონკრეტული ადამიანები გენეტიკურად და იმდენად კარგად შეუძლიათ ამ სპორტის კეთება და გენეტიკურად ისე კარგად არიან, რომ გახდნენ მოცურავეები, ანუ შეუძლიათ პირიქით არის კავშირი. ეს ყველაფერი არ დაწყებულა, რომ ამ ხალხმა არ საიდან დაიწყო ცურვა. იგივე არის თქვენი ძმაკაცი გაყოლებათ ვინმეს კლასელი, რომელიც მორაგბე გახდა. იხსენეთ, რომ ბავშვობაში იყო თუ არა და 5-ჯერ მეტი წონა ჰქონდა თქვენზე, იყო ძალიან დაკუნთული ისე რომ რამე 3 კლასში ან 6-ში თქვენზე დიდი ძალით და რაგბს საერთოდ არ თამაშობდა, მაგრამ ახლა რაგბს თამაშობ. მე რო ახლა მე ვცადე რაგბის რაგბზე შესვლა და დამლეწეს ბიჭებმა იმდენჯერ ვთქვი, რომ მეთქი თქვენი ნერვები არ მაქვს, ეს ძალიან რთულია და გამოვედი. ანუ იგივე მითი არის, რომ კონკრეტული სპორტები რაღაც საოცარ ტანზე იმის გამო არ, სპორტის გამო არ არის, იმისთვის არის, რომ რეგულარულად ხანგრძლივად აკეთებ რაღაცებს ვარჯიშობ. და კიდე ის ერთი ბოლხო, ანუ აი მარიამმა რაც თქვა, ზუსტად ის მითი, ალბათ მითი, რომ ხო ქალებმა რო წონა არ უნდა აკეთონ წონით ვარჯიშები, ეგ ძალიან საშინელია და ძირითადად რო საჯდომის ვარჯიში უნდა აკეთოს მარტო ქალმა, ეგ რაღაც არ ვიცი, რაღაც by default ეგრე არის, რომ თითქოს მარტო საჯდომი არის ერთადერთი კუნთი. ხელები არ გაიზარდოს. ხო, ხელები არ გაიზარდოს. და ხელების გასწორება. ანუ რეალურად ქორი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე longevity-ისთვის გეხმარება. რა თქმა უნდა, საჯდომის კუნთიც რაღაც შედის ამ ქორში. ხო, მარია. ანუ მე მინდოდა რომ ცოტა ტექსტ დაუბრუნებულიყავით, მაგრამ შენ თუ რა მეკითხვა გაქვს ამ თემაზე? ბოლო მითი მინდოდა მე თქვა რომ მითი არა, უფრო ალბათ ის იქნებოდა შენი დამოკიდებულება. საკვები განამატები არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნესი და იქიდან დაახლოებით ნახევარი ალბათ სქემი არის რა და მაგ საკითხებს რაიმე რჩევა ან შეხედულებას ვარ გაგვიზიარებდი. კი რა, ძალიან კონკრეტულ მაგაზე მე მგონია რომ თავდაჯერებულად შემიძლია გავაზიარო რჩევა. საკვები დანამატები თავის სახელით არის საკვები და დანამატი. ეს ყველაფერი არის დანამატი. თუ მოწესრიგებული არ გაქვს საკვები, მაშინ კითხვები არ დასვა დანამატზე და პირობას გაძლევ რომ არაფერი არ გჭირდება, იმიტომ რომ არ იცი არც გამოყენება, არც არაფერი და შედეგსაც ვერ მიიღებ საკვები დანამატით, თუ არ გაქვს საკვები მოწესრიგებული. თუ არ იცი დღესდღეობაში რამდენ კალორიას ჭამ და რას ჭამ საერთოდ და რა შემადგენლობა აქვს ამ ყველაფერს, ვარჯიშის მერე პროტეინ შეიკის დალევა არაფერს არ შეცვლის პირობას გაძლევ არასოდეს ან მილიონი წელი რო გავიდეს მარტო ეგ არ არის. ეგ ისევ მასე მიდგომა საკვები დანამატებისადმი არის ის მიდგომა წეღარაზე ვისაუბრეთ ჩიტ კოდი რო აი ერთ პროტეინ შეიქს დალევ სამწუხაროდ მე იგივე გამიკეთებია და არაფერი შედეგი არ აქვს მაგას თუ პროტეინ შეიკი არის არაფერი ქათმის ფილე უბრალოდ უფრო შოკოლადის გემოთ შეგიძლიათ ეგრე წარმოიდგინოთ და ხო ერთ წელ ქათმის პატარა ფილეზე ხო არის თქვი რომ აი ეს ამაში შემიცვალა ცხოვრება. თუ ხო, ეგ არის ერთი მნიშვნელოვანი რამე. მეორე ძირითადად არსებობს ხო, ეგ ერთი. მაგრამ თუ მაგალითად ვიცი რომ დღის განმავლობაში 180 გრამ პროტეინს ვიღებ პირობითად და ერთი შეიქი არის 30 გრამი და დღეს 155 მაქვს მიღებული და მოდი შეიქს დავლებ, არის ძალიან კაი. და ხო, ეგ არის რეალური გამოყენება და პროტეინ შეიქების და რამე მსგავსის. მან კიდე ფილოსოფია არსებობს კიდე ისეთი რომ თუ არაფერი წარმოდგენა არ გაქვს რას ჭამ და რას სვამ პროტეინი ალბათ მაინც ძალიან ცუდი არ იქნება ეგ ან ალბათ არაფერს არ გაიკეთებს და რაღაცა მცირე დადებითი შეიძლება კონდეს მაგრამ უბრალოდ ზვირიგეს და ფულს გადაყრი კონტროლის გარეშე რა იმიტომ რომ თუ 180 გინდა და 2 წელს შეიქს და ლეკვრის განმავლობაში და 60 გრამ პროტეინს და ძალიან დიდ დეფიციტში ხარ და არაფერს არ შეცვლი და უბრალოდ ფულს გადაყრი ეგ არ ქნა დანარჩენი საკვები დანამატების რაც შეეხება რაც ყველაზე ერთ-ერთი საზომი ალბათ, რომელიც ყველამ უნდა მიიღოს, ვინც აქტიურ სპორტში არის დაკავებული, ალბათ არის კრეატინი, ყველაზე კარგად გამოკვლეული და ეგ შეიძლება პრინციპი სპორტით თუ ხარ დაკავებული 5 გრამი კრეატინი, უბრალოდ ადექი და სვი ყოველდღე ვარჯიშის დღის მიუხედავად. მარტო სპორტსაც არ არის, გონების მუშაობას აჩქარებს. ეგ მაგის ეშინია ხოლმე ხალხს და ამიტომ ბოლო დროს ძალიან წამოვიდა კრეატინის ჰაიპი, იმიტომ რომ მართლა ნებისმიერ ChatGPT Gemini-ს როგორ deep research-ი რო გააკეთებინო კრეატინის ბენეფიტებზე, იმდენად ბევრი კვლევა უკვე ჩატარებული, რომ აი 5-10 გრამი კი, 10 გრამი შეიძლება ხო. ბალკინგის მერე რომ ეგ
გააკეთო უკვე ასე რომ ხო კრეატინიანი ერთ-ერთი და ჭირდება კიდე პროტეინი, უბრალოდ იმიტომ რომ პროტეინის დღის განმავლობაში საკმარის რაოდენობით ჭამა როცა კარგად ვარჯიშობ რთულია და ის უბრალოდ მარტივ საშუალებას. მე ხო აქ ვზივარ პირობითად პროტეინ შეიკი აქედან რომ მოვრჩევით პოდკასტ და გარეთ გავალ შეიძლება დავლიო და სანამ რესტორანში ან სახლში ან საჭმელად სადმე მივალ და მთელი ეს 3 საათი გავა შეიძლება ძალიან გვიანი იყოს. ან პროტეინს უნდა შევხედოთ როგორც მარტივი საშუალება რომ რაღაცები მივიღოთ. კრეატინს პლუს პროტეინი ალბათ არის ეგ და მე კიდე ელექტროლიტების დაანოხრევ არ იმიტომ რომ ძალიან თუ ფიზიკური დატვირთვა თუ განსხვავებული რაღაცები გამოდის ოფლის გასახით, ანუ წყალი არ არის ის, რაც მაგას შეგივსებთ, იმიტომ რომ წყალი არ არის იგივე რომ ორგანიზმი რო კარგავს ოფლის მასთან ერთად გამოდის წყალი, მარილები და რაღაცები, შეგვიძლია დავარქვათ რაღაც ელექტროლიტები და მე როცა წყალს ვსვამ, ის არ აღადგენს ელექტროლიტებს. ამიტომ ელექტროლიტ დრინკები, რომელიც ძალიან ძვირის არ ღირს, შეგიძლია ინტენსიური ფიზიკური ვარჯიშის ვერ მიიღო, რომ ორგანიზმში წყლის და მინერალების ბალანსი აღადგინო, ალბათ ეგ არის ძირითადად რაც ჭირდება. და უიმედე და ერთი მთავარი რითი დავამოწმო, რომელიც აუცილებლად ვთქვა, თუ სადმე აპირებთ ალიოთ რამე დანამატი, რომელიც არის ტესტოსტერონის მოსამართებელი, პირობას გაძლევთ, რომ უბრალოდ ყვილს არ არსებობს სამყაროში სტეროიდების გარდა, ღირებულად ტესტოსტერონის შემცველი მცენარეული ნივთიერება, რომელიც ესე უცებ დალევდა ცხოვრებას შეკიცვის. კარგი ძილი და კვება. კარგი ძილი და კვება არის მთავარი და თუ ტოპ პერფორმანს ათლეტი ხარ და მაშინ მე რატომ მირჩევ შემთხვევას. მე არ მისმინავ. მედია ეგეც ხადი იყო, მაგრამ თუ მე მისმენ რჩევისთვის ტესტოსტერონის ბუსტერი დანამატი არ გჭირდება პირობას გაძლევ. ანუ სიკვდილით თუ მინდა შეგიძლიათ სტეროიდებზეც გადახვიდეთ და ეგ მუშაობს სხვადასხვა სტეროიდები, უბრალოდ თან გკლავს, მაგრამ უფრო დიდი კუნთები გექნება, მაგრამ არსებობს თეორია, რომ შეიძლება დიდი კუნთები თუ გაქვს სიცოცხლეს მნიშვნელობა უკვე ხანგრძლივობას აზრი არ აქვს და მაგაზე სხვა დროს ვისაუბრ. კიდევ დავამატებდი ვიტამინებს, მაგრამ აუცილებლად ექიმთან კონსულტაციით და რავი, D ვიტამინი და მაგნეზიუმი არის ის, რაც ყველას გვაკლია და D ვიტამინი და მაგნეზიუმი გადაიმოწმეთ მოკლედ. კი, ექიმთან ვისაუბროთ ძალიან გიზარება და ასე შემდეგ, რაც შეიძლება გავაკეთოთ, არის რამე ChatGPT-ს ამინეს ველაპარაკოთ, აღუწეროთ დღის განმავლობაში რას ვჭამთ და ვკითხოთ დაახლოებით რამდენ D ვიტამინს ვიღებ და მე გავრისხოთ აუცილებლად. ეს არ არის სამედიცინო რჩევა, რისკი არის მცირე, მაგრამ თუ ძალიან გაკლიათ, შეგიძლიათ სწავლოთ 1-2 კვირა D ვიტამინის დამატების მიღება და ნახოთ თუ იმიტომ რომ რა თქმა უნდა ექიმთან სიარული ყველას ეზარება. სამწუხაროდ. დიახ. კარგი, ანუ ეხლა მინდა დავუბრუნდეთ ტექსტზე და ანუ real world კვების და სპორტის მიმართულებით ძალიან რაღაცა ფეშენი გვაქვს რო გისმენ და ტექსტში რა არის ეგ და თან რადგან ჩვენი კლუბის მთავარი ღირებულება არის თანმიმდევრულობა ისიც მაინტერესებს, რომ ალბათ შემდეგ სტეპს ხედავ და გათვლილი გაქვს, სად გინდა რომ წახვიდე, რა არის მისია და რაღაცა რა აცოცხლებს შენს ინტერესს ამ მისიის მიმართ. მე ზოგადად რაღაცების გამოკვლევა, როცა ახალ რაღაცებს სწავლობ, მე ვხვდები, რომ როცა რაღაც არ ვიცოდი და მე რაღაც ვისწავლე გამომიკვლიე, რაღაც ახალი გავაკეთე და მე ეს ვიცი, ეს მაძლევს ყველაზე დიდ მოტივაციას. არ ვიცი, რაცა ეს მახარებს ძალიან ეგ ფაქტი, რომ რაღაცები უფრო მეტად ვიცი და ვიზრდები არა კონკრეტულად ის, რომ ეს გავაკეთე ან არ გავაკეთე, არამედ რომ უფრო მეტი ინფორმაცია მაქვს, ცოდნა მაქვს და ამაზე შეიძლება ვისაუბრო. ტექსტში ჩემთვის არის, რომ რაზეც ვისაუბრეთ, მე მჯერა, რომ ახლა ნიშნულოვან ადგილას ვართ 2021 და კოვიდის მერე იყო ესეთი პერიოდი, როდესაც ტექმა ძალიან დიდი ნახტომი გააკეთა, ძალიან დიდი და მაშინ თითქოს მთელი ჩვენი პოტენციალი ცოტა უფრო მეტად გამოჩნდა. უბრალოდ იმდენად დიდი ქაოსი იყო ამ ყველაფრისგან, იმდენად მოთხოვნა, იმდენად გაზრდილი იყო, რომ კონტროლი თითქოს არ არსებობდა ხარისხის და ნუ ძალიან ბევრი საქმე იყო, ყველა დაკავებული იყო, ყველა წინ წავიდა და ასე შემდეგ. ახლა ცოტა უფრო დაუბრუნდით ასე თუ ისე baseline-ს, ხო? რომელიც სტანდარტული ზრდა არის, ანუ ეკონომიკასაც და ყველაფრისაც, მაგრამ ისე დრამატული ცვლილებები არ არის, ხო? ახლა რო ის რომ remote-ად მუშაობს თუ არა ადამიანი, თლად ისეთი გარდამტეხი არ არის, როგორც 2021 წლებში იყო. ხო და ახლა რაც მე რაშიც ვარ ჩართული, ეპამინას დაკეთებს და ძალიან ბევრი, ანუ ეპამშიც ჩემი ერთად ვაკეთებ, უნდა ერთად, მაგრამ ეგ ვიცი ეპამში როგორც ვაკეთებ, მაგრამ მე ბუნებრივია ეპამი მარტო ეპამი არ არის, ხო?
ყველა ვინც საერთაშორისო კომპანიაში თუ ლოკალურ კომპანიაში მუშაობთ, ის არის რაც ვისაუბრეთ, რომ ჩვენ უფრო დიდი, კარგი პროექტები ვაკეთოთ და საქართველოსდან ეს ყველაფერი ძალიან რეალური შანსი გვაქვს, რომ გამოვაჩინოთ მსოფლიო ასპარეზზე. ЕПАМ-ში რაც მე ვიცი, რაც ვაკეთებ, ამის რეალური შანსი კი არა, პრაქტიკულად მაგას ვაკეთებ. ცოტა ხნის წინ საუბრობდით, რომ უკვე ხანდახან საუბარში ინგლისური ტერმინებიც ავტომატურად მოდის, იმდენად საერთაშორისო ის ყველაფერი რაც ვაკეთებ. მე მინდა რომ ხარისხიანად გავაკეთოთ საქმე და მთელი ეს ჩვენი პოტენციალის რეალიზაცია მოხდეს. ეს არის ძალიან გრძელი გზა, მალე არ მოხდება, მაგრამ ძირითადად როცა ვიგვიძებ გააზრებული მაქვს, რომ ისეთი ცხოვრების მისიაზე ვარ თითქოს, იმიტომ რომ მე მჯერა რომ თუ მეც და ЕПАМ-იც და ასე დანარჩენი კომპანიებიც წარმატებული ვიქნებთ ამ ყველაფერში, გრძელვადაში მომავალ თაობისთვის ეს ძალიან ისეთი დიდი ნახტომი იქნება ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ძალიან დიდ დრაივს მაძლევს მოკლედ. მე თან ახალი როლი მაქვს, ეს ძალიან დიდი ხანია ჰედაპტირებული არ ვარ და ეს თან ემატება ეს ყველაფერი სადღაც კომბინაციაში მოდის და ეს ძალიან დიდ დრაივს მაძლევს. ყოველდღე პრაქტიკულად კი. ეგ არის მე, ჩვენ საუბრობდით, რომ მე ჩემი იდეოლოგია და გეგმები არის, რომ ჩემი ვარჯიშის და კვების და დანარჩენი ყველაფერი ეს ფიზიკური აქციების დისციპლინა ისე გადავიდეს, რომ დაფიქრება ნაკლებად მჭირდებოდეს და თითქმის ავტომატური იყოს ყველაფერი, რომ ძალიან ცოტა ენერგია მჭირდებოდეს იმისთვის, რომ ფიტნესი ყველაფერი დაალაგებულად იყოს როგორც მინდა, რომ მე მთელი ენერგია მოახმარო, იმას კარიერას, ოჯახს და მეგობრებს. კიდევ რა მაინტერესებს, შენი კარიერის ძალიან დიდი ნაწილი იყო ვანდია, რომელიც ნულიდან შექმნილი ფაქტიურად. და ანუ ეგ ეტაპი რომ დასრულდა რაღაცა founder mode-დან გამოსვლა რამდენად გაგიჭირდა. ეხლა ასე თუ ისე მაინც კორპორატიულ კულტურაში ხარ და რა შეიცვალა მაგ კუთხით შენს ყოველდღიურობაში? საინტერესო ის არის, რომ მაშინ ხომ მთელი ჩვენი დრას ვაკეთებდით, ჩვენ ვიღებდით გადაწყვეტილებას, მაგრამ საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფაუნდერი იყო, მაინც ყავს დირექტორთა საბჭო, ვინც გადაწყვეტილების მიღებაში გეხმარება. შეიძლება როცა ფაუნდერი ხარ, შენ დირექტორთა საბჭო არ არის, მაინც და შეიძლება დირექტორები, მაგრამ შენ თანამშრომლები ყველა ის რაც დაკეთებ, ანუ ქვემოდან მოდის და ისე თავისუფლება ისეთი არ არსებობს, ხო, რასაც მინდა იმას ვიზამ, რომ ფაუნდერი ვარ, რაღაცა შეზღუდვები და გარემო კონტექსტი არის, რის გამოც რასთან მიმართებაშიც ამ გადაწყვეტილებებს იღებ. ყველაზე მეტად რაც გამიჭირდა იყო სოციალური მომენტი, სოციალურ ხალხთან კონექშენი, სოციუმი, იმიტომ რომ მაშინ ოფისში ვიყავით, მე ЕПАМ-ში რიმოუთლი და აქტიური ადამიანი ვისაც მუშაობ, უბრალოდ ოფისში არ დადის და გვიწევს, ანუ მაშინ თითქმის ყველა ადამიანთან ძალიან პირადი კავშირი მქონდა, თითქმის არა, ყველა ადამიანთან პირადი კავშირი მქონდა. ЕПАМ-ში ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა სტრუქტურა არის და ხალხმა ძალიან შეითავისა და რიმოუთლი მუშაობის პრინციპები და ეს ყოველდღიურად ვერ ნახულობთ ხოლმე მაგას. ეგ არის ერთ-ერთი მტკივნეული. Founder mode-დან გამოსვლა რაც შეეხება, მე ერთმანეთს ალტერნატივა არ არის, რომელშიც სხვადასხვანაირია, იქ რაღაც გადაწყვეტილებებს იღებ, თავისუფლებას გაძლევს, მაგრამ თავისუფლება გაქვს რაღაცებში, მაგრამ ძალიან ბევრი არჩევანი ვთქვათ, რომელ პროექტს გააკეთებ, რაში ჩაერთვები, რა მიმართულებით დაიწყებ განვითარებას, შედარებით ნაკლებია, იმიტომ რომ გჭირდება გააკეთოთ ის, რაც იმ წუთას არის კომპანიას მიმდინარე პრობლემა ან მიზანი, რაც აქვს იმაზე ფოკუსირება. ЕПАМ-ი არის ძალიან დიდი, იმდენად რომ ძალიან ბევრ სხვადასხვა პროექტში შეიძლება ჩაერთო და ისეთ სოფლიო დონის პროექტში ემუშავა სოფლიო დონის კომპანიებს, რომელსაც უბრალოდ ფიზიკურად ვანდიდან ვერ მუშაობთ, იმიტომ რომ ზომა სხვადასხვა იყო რა, შეიძლება ჩვენ ყავს კლიენტები ЕПАМ-ში, რომელსაც მთელი ვანდის ზომის 3-4 მეტი ადამიანი ერთად ყავთ და დასაქმებული ერთ პროექტში. ყავს ანუ მუშაობთ, ასე რომ ეგ და ეგ მიბალანსებს ცოტას, რომ შეიძლება founder mode-დან ჩემი პასუხისმგებლობები ცოტა შეიცვალა, მაგრამ აქ უფრო ახალი შესაძლებლობები გაჩნდა. ჰორიზონტალური სკეილინგი არის, რომ უფრო ფართოარი გაცილებით ის გადაწყვეტილებებიც და ის ხალხის ვისაც უმუშავები უფრო ფართო არის და საბოლოო ჯამში ხო ერთმანეთს ალტერნატივად არ მივიჩენ, ძალიან კომფორტულად ვგრძნობ აქ თავს, იმიტომ რომ ხვდები, რომ
რაც ხარი ეს არ შეცვლა რა ჩემ გადასახლებებს და მუშაობას და რაც ვაკეთებ, ღირებულება აქვს და მნიშვნელობა აქვს არა მარტო ჩემთვის და არა მარტო ის რომ საქმე გავაკეთე, არამედ ქვეყანას რაღაც მემსახურებით ასე მგონია და ეგ დამოწეს. ქართული development-ის, software engineering-ის სადარაჯოზე. ცოტა თესტი წრე რო კონდეს გენდალფი. ნიუ ცოტა ხანში მე ცოტა გავშახარავდი და მე მგონი აი რაღაც 1-2 წელი დავშავაკავდეს და მე ვიქნები გენდალფი. ძალიან სასიამოვნო იქნებოდა კი ჯოხს ვიყიდ. ჯოქს ამბობთ. შენ გადმოწყვეტ. აი რაღაც დასასრულისკენ მე მგონი მიდის უკვე და ბოლო რაღაც კითხვას დაგისვამდი რომ თუ იყო შენს კარიერაში ისეთი მომენტი, როდესაც ერთ ადგილას განჩერებულ ხარ, ან შეიძლება არ იცოდი რა გექნა, ან რაღაც აი გაურკვევლობა და დაბნელულობას როცა გრძნობდა, როგორ გაუმკლავდი ეგეთად ან რა მე რა რჩევა, ან რა ისწავლე მადედან და როგორ შეიძლება რომ ეგ ღირებულ რჩევად გადაიქმნას. ან რეალურად კრიზისი რა, ან კრიზისი ხო ყველაფერში არის ცხოვრებაში, სპორტში, ტექში და ტექში რა იყო შენთვის კრიზისი? ყველაზე რო ვფიქრობ ყველაზე ისეთი კრიზისული მომენტი რაც მახსენდება, იყო კარიერის დაწყებაში მქონდა კონკრეტული კრიზისი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ისეთ ადგილას მოვხვდი, სადაც ბევრი არაფერი არ ვიცოდი. საინტერესო იმაში, რომ ბევრი არაფერი არ ვიცოდი, ამავდროულად საქმეს ნორმალურად ვაკეთებდი, იმიტომ რომ საქმე ძალიან რთული არ იყო და ნიჭიერი ვიყავი თუ შეიძლება ეს თქვა გამოვიწყენოთ და საქმის გაკეთება შემეძლო. მაგრამ ამავდროულად გრძნობდი, რომ ბევრი არაფერი არ ვიცოდი და უფრო მეტის ცოდნა მინდოდა და თავდაჯერება არ გამაჩნდა, ალბათ ყველას აქ კარიერის დაწყებაში, მაგრამ თავდაჯერება არ გამაჩნდა იმის, რომ ანუ უფრო მეტ და კარგ და უფრო კარგად რამეს გავაკეთებ თუ არა. ეს გრძელდებოდა 1-2 წელი ალბათ. ანუ ყველასთან რომ საქმეს კარგად აკეთებ და ანუ უკმაყოფილო არავინ არ იყო. მაგრამ მე თვითონ იმდენად დავისტრესე ამ მდგომარეობით, რომ ვხვდებოდი, რომ აი რაღაც ვაკეთებ, კარგია. მაგრამ ოკეი, კი კარგად არის გაკეთებული, მაგრამ მე თვითონ არ მქონდა ownership-ის შეგრძნება, რომ ეს ვიცი, რასაც ვაკეთებ, მქონდა უფრო რომ აი დავუგუგლე რაღაცა მოახლა-ფორთე არის ალბათ კაი ქართული სიტყვა მაგისთვის და რაღაცა გავაკეთე, მაგრამ ეს და მუდმივად ეს უკმაყოფილების შეგრძნება, იმიტომ რომ ვაკეთებ. მე რაღაცა მოხდა ოღონდ ამ შემთხვევაში ჩემთვის იყო ახალი ფრეიმვორკი ზუსტად 15 წლის წინ იყო დაახლოებით და გადავწყვიტე რომ მოდი დასვიზავდი ეს ახალი და ოღონდ ჩემი დაწყებული არ იყო და მაგით ვიცავ თავს რომ ეს ჩიტ-კოდი არ გამომიყენებია ჩვენ თანამშრომელი იყო დოხოს მოკითხვა ძალიან ბევრი წლის მერე აქედან მაინც ალბათ ამას არ უყურებს მაგრამ მოკლედ ჩვენ თანამშრომლობ მეტყვი რომ Microsoft-მა ახალი ფრეიმვორკი გამოუშვა და ეს მაინტერესებს ალბათ კაი არის და მოდი ეს ამას ხო არის სწავლით და ეგ მივხვდი რომ ეგ ჩემთვის იყო მომენტი რომ ის კი არა ამ tweet რაღაცა შეცოდების რეჟიმში რომ როგორ არ ვიცი და როგორ რაღაცნაირად არ მაქვს შეგრძნება რომ ძალიან კარგი ვარ გადავსულიყავი იმ რეჟიმში რომ ამას ვიცი ვისწავლე და ამისთვის საჭირო იყო სწავლო დავჯექი და რამდენიმე წელი დავიწყე თეორიული სწავლა ძალიან ბეისიკებიდან ისეთი რაღაცების სწავლაც დავიწყე თავიდან წიგნების კითხვა მაშინ წიგნები ისე იყო გავრცელებული წიგნების კითხვა დავიწყე ისეთ საკითხებზე რომ მაინც ვიცოდი და აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი რამე არ ვიცოდი და ძალიან ბევრი რამე თავიდან ვისწავლე და მე რამდენიმე წელი ამ სწავლის რეჟიმში ვიყავი სადაც დავდიოდი ვკითხულობდი ბლოგებს უსმენდი Stack Overflow-ში .NET-დან ყველაზე მაღალი ქულა მქონდა საქართველოსთან ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ანუ მან ვიგრძენი ვიყავი იქ სადაც ყველაფერი ვიცოდი C#-ზე, .NET-ზე, მაშინ ASP.NET ვიცი იყო, მაგრამ აი მაგ თემაში ყველაფერი ვიცოდი, ანუ ყველაფერი მართლა ფრეიმვორკის ახალი ვერსია რო გამოვიდოდა, ეგეც კი ვიცოდი მეორე დღეს. და ხო, კრიზისი იყო ჩემი რომ მეგონა რომ არ ვიცი აქედან რა ვქნა. შემთხვევით გამიმართლა რომ მირჩიეს და ლონდისკენ რომ მე თვითონ არ მოვიწია გადაწყვეტილების მიღება რომ მირჩიეს რომ აი ეს იქნება შენი შეიძლება გამოსავალი.
და ნუ საკუთარ თავს ვაქებ, იმიტომ რომ ეგ რო ვთქვი, რომ ჩემი რო დავინახე, ვენდე მაგას და დავიწყე წიგნების კითხვა, იმიტომ რომ წიგნების 700 გვერდიანი სიშარფის წიგნის კითხვა ყველაზე გასართობი რაღაცა არ იყო, მაგრამ ის სულ მახსოვდა, რომ ეს არის საჭირო იმისთვის, რომ უნდა ისწავლო და აი ეს მოგცემს იმას, რაც იქ გაყრია ხის განმავლობაში. და საყოველთაოში მომცა მაგალითად და მაგის მერე არ გავშერულა. მაგის მერე კრიზისული პერიოდები აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ჩემი კარიერა ძალიან დინამიურად ვითარდება და ნუ რაღაცნაირად მე მგონია, რომ არ ვიცი, იუბილეანი ვარ, რომ სულ ახალი რაღაცები მოდის და ერთი ადგილიდან მეორეზე ესე გადავდივარ, რომ კრიზისამდე მისვლა არ მიწევს ხოლმე და ყოველთვის ძალიან მადლიერი ვარ ყველა ხალხის, რომელიც ჩემთან ერთად ხან მენტორშიპობას მიწევდა და ხან უბრალოდ გზას მაჩვენებდა, რომ აქ წადი და ისე სანამ კრიზისამდე მივიდოდი. რაღაც ეგეთი ისტორია. მადლობა, მოკლედ ძალიან გულწრფელი და რაღაც ისეთი motivational იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ანუ გვაჩვენებს როგორ შეიძლება რომ შენ თავზე მუშაობამ confidence მოიტანოს და ზოგადად ცხადე მოიტანოს კარიერაში და როგორ შეიძლება დაგაყენოს რაღაცა სწორ გზაზე. ხო, მგონი გავედით ჩვენი პოდკასტის ფინალშიც და ძალიან დიდი მადლობა შენ, რომ გაგვიზიარე ესეთი რჩევები და აუცილებლად გელოდებით ჩვენს ივენთებზე და იქაც გავცვალოთ კამერის უკან რაღაცა რჩევები და ინფორმაციები. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. წარმატებები და ხო ძალიან კარგი მიმართულებით და კარგ საქმეს აკეთებთ და კი მონაწილეობას მივიღებ, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს სად მიხვალთ და რას გააკეთებთ. ახონდეს.